მოგესალმებით, მეგობრებო. დღეს მე მინდა წარმოგიდგინოთ ძალიან პოპულარული და ერთი შეხედვით საყვარელი თამაში, რომელსაც ჰქვია Roots, ანუ ფესვები. ეს კონკრეტული ვერსია რუსულენოვანია, თუმცა რა თქმა უნდა ინგლისურენოვანიც არსებობს, მაგრამ ნუ იმპერატორს უდოდეს მას შევიძინეს თამაში, ანუ წყაროთ არ იყო ინგლისური ვერსია, ამიტომ რუსული ვერსიითაც დაგვაყოფილდი. მისი დიზაინერი გახლავთ Skullwerly, ხოლო გამოცემულობა Leader Games-ი, მაგრამ ეს რუსული ვერსია გამოცემულია Crowd Games-ის მიერ. ამ თამაში ჩვენ ვართ ტყის მაცხოვრებლები, 4 სხვადასხვა ფრაქცია, რომლებიც მიუხედავად იმისა, რომ ძალიან საყვალად გამომიყურებით, ვართ მოსისლემ ტრები ერთმანეთის. ამ თამაშის თამაში შეუძლია 2-დან 4 მოთამაშეს, 10 პლუსი აქვს ასაკი და დაახლოებით გრძელდება საათი-საათნახევარი. და მოკლედ, მიუხედავად იმისა, რომ ცხოველებია და შეიძლება თავიდან ასოციაცია გაგიჩნდეთ Everdell-ზე, არაფერი Everdell-ის ამ თამაშს არ წარცხია. ეს არის სრული ამერიტრეში, ასე ვთქვათ, ერთმანეთთან ბრძოლა, ძალიან მჭიდრო ინტერაქცია, ფრაქციების სრული განსხვავებულობა, ასიმეტრიულობა ძალიან მაღალია, იმიტომ რომ 4-ო ფრაქციას განსხვავებული მიმართულება აქვს თამაში, განსხვავებული განლაგება, განსხვავებული მოძრაობა და მოკლედ ყველაფერი არის აბსოლუტურად ერთმანეთთან განსხვავებით. რა თქმა უნდა, რამდენიმე თავარი წესი საერთოა, თავარ მექანიკას არც ერთი ფრაქცია არ ცნება, მაგრამ ყველას აქვს თავი დამახასიათებელი ნიშა. როგორც ხედავთ, ბორდზე დატანილია ძალიან დიდი ტყე, რომელიც დაღარულია სხვადასხვა ბილიკებით და შინ მოთავსებულია 12 სხვადასხვა სოფელი, რომელიც ნუ შეიძლება მდელოდ იყოს მოხსენიებული გააჩნია ვერსიას თამაშისას. ყველა სოფელს აქვს თავისი პატარა მასტი, რომელიც განსაზღვრავს თუ რა სახეობის ცხოველები ცხოვრობენ ამა თუ იმ სოფელში. აქ მაგალითად ურძღლები, აქ თაგუნიები და აქ მელაკუდები. ამ ტყეში დასახლებულია სულ ეს სამი სახეობა ცხოველებისა. ნუ ამათი განსხვავება თქვენ შეგვიძლია რა თქმა უნდა აი ამ პატარა მასტით, შესაბამისი აიკონით ან ფოთლების ფერით ტყეებში. ასევე ხედავთ, რომ სოფლებს ერთმანეთთან აკავშირებს ესეთი გზები და ნუ ამ ტყეს გაყოფს ესეთი მდინარე, რომელიც აფიში ჭირდება საბაისო თამაში, თუ რა თქმა უნდა თქვენ არ გაქვთ დამატება ფრაქცია დინარის საძმო, ასე ვთქვათ, მაშინ მაგის გარეშე თქვენ ეს ტყე, ეს დინარე აფიში არ ჭირდებათ, უბრალოდ დინარე ყოფს ამ ტყეებს და ნუ მერე თითოეულ სოფელს დაკავშირებულია ერთმანეთთან შესაბამისი გზებით. ასევე ბორდზე გვაქვს გამარჯვების გულათა ტრეკერი, რომელიც გამოთავსებს თითოეული ფრაქციის შესაბამის აიკონს, აი ესეთებს. ნუ ინგლისურ შემთხვევაში VP ეწერება, რუსულ შემთხვევაში PO აწერია, ანუ გამარჯვების ქულა. თამაში მიმდინარეობს ყველა ფრაქციისთვის ანალოგიური ფაზების მიხედვით, ანუ ყველა ფრაქციას აქვს დილის ფაზა, დღის ფაზა და საღამოს ფაზა. ყველა სხვადასხვანაირად ახორციელებს ამ ფაზებს და სხვადასხვა მოქმედებები აქვს, მაგრამ ეს თავი ფაზა უცვლელია: დილა, დღე, საღამო. გამარჯვების ქულებს სხვადასხვა რაღაცეებით იღებენ ფრაქციები, გააჩნია ფრაქციას და ორი გამარჯვების ვარიანტი ამ თამაში: პირველი ფრაქცია, რომელიც მიაღწევს 30 ქულას, ავტომატურად იგებს, ან მეორე ვარიანტია, რომ მან ითამაშოს უპირატესობის ბარათი და უპირატესობის ბარათის შემთხვევაში, თუ ის შეასრულებს ამ უპირატესობის ბარათზე დატანილ ტექსტს, მაშინ ის მოიგებს თამაშს. ანუ სულ ორი ვარიანტი თამაშს მოგებს: 30 ქულა ან უპირატესობის ბარათი, რომელზეც ცოტა მოგვიანებით გამოჩერდებით. ბორდი ორმხრიანია, ეს არის სტანდარტული მხარე და აქვს ასევე ზამთრის მხარე, ნუ სადაც განსხვავებული განლაგება და როგორც ხედავთ, არ არის სოფლები განსაზღვრული, თუ რომელ სოფელში რომელი მოსახლეობა ცხოვრობს. ამისთვის თქვენ იყენებთ აი ამ ტოკენებს, გადმოატრიალებთ უყალას ლოგიტუგან, აურებთ ერთმანეთში და მერე განათავსებთ თანმიმდევრობით შემთხვევითობის პრინციპით, რა თქმა უნდა. ეს დინარე ყოფს უბრალოდ სხვანაირად, სხვანაირი დალაგება არის და განლაგება არის და სხვანაირი წვდომა არის უკვე სოფლებს შორის და ეს უბრალოდ უნდა გაითვალისწინოთ, თქვენ შეიძლება ძალიან ხელსაყრელი იყოს თქვენთვის, შეიძლება არც ისე ხელსაყრელი იყოს და შესაბამისად კარგად დააკვირდით ახალ განლაგებებს მათ შორის, მათ შემდეგ რაც განათავსებთ აი ამ ტოკენებს. შევხედოთ, რომელი ფრაქციები ბინადრობენ ამ ტყეში და დავიწყოთ ტყის დღევანდელი მართვერით, მარკისა დეკატით. მარკისა დეკატა აწვება ინდუსტრიულ განვითარების მიმართულებას, ეკონომიკის
სიძლიერეს, მას უნდა ტყის გაკაფვა, შემდეგ შიგნით დიდი ინდუსტრიული შენობების ჩაშენება და ამით ის იღებს ქულებს. და ის არის ყველაზე მრავლად წარმოდგენილი ტყეში, რადგან ის არის დღევანდელი ტყის მმართველი. გადავიდეთ შემდეგ ფრაქციაზე, გახლავსიანი გახლავან ფრთხოსანთა დინასტია, რომელიც არის წინა მმართველი ტყის, ანუ ასე ვთქვათ არისტოკრატები, რომლებიც გადააგდეს ინდუსტრიალისტებმა, და ნუ მათ უნდათ რომ დაიბრუნონ ძველი დიდება, ისინი არიან ძალიან ამაყი არისტოკრატები და ისინი ქულებს იღებენ იმითი რომ აშენებენ ბუდეებს და შესაბამისად ყოველი რაუნდის ბოლოს იღებენ იმდენ ქულას რამდენი ბუდეც აქვთ აშენებული პრინციპში. შემდეგი ფრაქცია სულ ახალ ხალხს გამოჩეკილი გახლავან ტყის კავშირი, რომლებიც ნუ შეადგენენ იმ მოსახლეობას, რომლებიც ჩვენ შეხვდნენ ტყეში და ნუ მათ ამოუვიდათ ყელში ამდენი მარკისა და კოტესა და არისტოკრატების ერთმანეთთან ბრძოლა და აწყობენ ესე იგი აჯანყებას, ამზადებენ რევოლუციას, რომ გადააგდონ ეს ორივე გულისწამღები ფრაქცია და თვითონ ხალხს დაუბრუნონ მოკლედ ძალაუფლება. მათი მთავარი ქულის მოპოვების მექანიკა არის თავიანთი მომხრეების გამრავლება სხვადასხვა სოფლებში. და ბოლო ფრაქცია ეს გახლავთ მაწანწალა, რომელიც ნუ ფრაქცია რა ნაკლებად არის ერთი პერსონაჟია სულ. აი ესეთი პიროვნება, რომელიც დაძრწის ამ ომისა და აურზაურის პირობებში ტყეში, ჩადის ხან საგმირო საქმეებს, ხან არცთვის საგმირო საქმეებს და ამითი იღებს ქულებს, იკვლევს სხვადასხვა რუინებს, ანუ ნანგრევებს, განძებს აღმოაჩენს ხოლმე და ხან ეხმარება თან არ ეხმარება სხვადასხვა ფრაქციას და ამით ის იღებს შესაბამის ქულებს და ნუ მარტო სული თავგადასავლების მაძიებელია ჩვენი მაწანწალა. სულ ეს 4 ფრაქცია, იმის მიხედვით რამდენიმე თამაში თამაშობთ, წესების წიგნი გთავაზობთ ოპტიმალო ვარიანტს, რომელი ფრაქციებს უნდა ითამაშოთ, თუმცა რა თქმა უნდა შეზღუდული არ ხართ. როდესაც თამაშს გახსნით, შეგიძლიათ რომ პირდაპირ ჩახტეთ ასე ვთქვათ თამაში დაწყისში, ამისთვის თქვენ გეძლევათ სწრაფი სტარტის ესეთი პატარა ბუკლეტივით, რომელიც თქვენ შეგიძლიათ გამოიყენოთ თამაშის მოწყობად, ეგრევე შეგიძლიათ განალაგოთ, საერთოდ დაიკიდოთ თამაშის ფრაქციების აი ამ პადების უკან მხარეები, რომლებიც გეუბნებათ როგორ უნდა დაიწყოთ ასე უნდა განთავსდეთ ბორდზე და აი ამით პირდაპირ შეგიძლიათ დაიწყოთ, პირველივე სვლა განსაზღვრულია, მეორე სვლა განსაზღვრულია და უბრალოდ აიჩეთ რომელი ფრაქციების გინდათ და აი ამ ბუკლეტს მიყვებით და მალე გახვალთ ფონს და შეგიძლიათ თამაშის განმავლობაში ისწავლოთ თამაში. ამისგან თქვენ არ ამიგზღუდავთ, მაგრამ თუ თქვენ არ გინდათ ეს გააკეთოთ, მაშინ ჯერ გავივლით ზოგად წესებს და მერე მიყვებით ფრაქციებს. ვიდეოში დატანილი იქნება ეგრეთ წოდებული ტაიმსტემპები, რომლებიც შეგიძლიათ გადახდეთ და შესაბამისი ფრაქციებზე გადახვიდეთ, თუ არ გაინტერესებთ, რა თქმა უნდა ზოგად მიმოხილოთ. სანამ გავაგრძელებთ, თქოთ გამოიწეროთ ჩვენი არხი და თქმა უნდა თუ მოგწონთ ესეთი ვიდეოები. Ну, როდესაც თამაშს ვიწყებთ, პირველ რიგში უნდა ვიჩვენოთ ბუნებრივია ფრაქცია, გამათავსოთ ამ ფრაქციის შესაბამისი გამარჯვების გულის ტოკენი. შესაბამის ტრეკერზე. შემდეგ დაურიგოთ თვითონ მოთამაშეს სამსამი ბარათი ამ დახტიდან. შემდეგ ბორდზე გამათავსოთ რუინის ტოკენები, ანუ ნანგრევების ტოკენები. ამ ტოკენებს მოთავსეთ აი ამ ლოკაციაზე, სადაც აწერია, ნუ ენიდან გამომდინარე, ლოკალიზებიდან გამომდინარე რუსული ან ინგლისური R. სულ ესეთი 4 ადგილია ეს ლოკას. შემდეგ უნდა გამათავსოთ აი აქ ნიუტების მარაგი, რომლებიც ნუ შესაბამისად გამოსახულია აი ამ ლოკაციაზე. ამ შემთხვევაში ვიღებთ იმ ტოკენებს, რომელთაც უკან არაფერი არ აწერიათ და ვათავსებთ შესაბამის ლოკაციებს. აი ეს. და თუ რა თქმა უნდა ჩვენ არავიჩიეთ სწრაფი სტარტის ვერსია თამაშისა, მაშინ ვიწყებთ თითოეული ფრაქციის მომზადებას შესაბამისი პლანშეტის უკან დაწერილი ინსტრუქციის მიხედვით. ამას ყველაფერს გავიგებთ, როდესაც ფრაქციებზე გადავალთ კონკრეტულად. ბორდი გავიარეთ თითქმის აგზები ვთქვით, რითაც უკავშირდება სოფლები ერთმანეთს, სოფლები ვთქვით, სოფლების განსხვავება ვთქვით. ტყეებში გადაადგილება თქვენ არ შეგიძლია, თუ რა თქმა უნდა მაწანწალა არ ახართ. და კიდე ერთი რამ რაც უნდა აღნიშნოთ, არის აი ეს პატარა ადგილები, სადაც ჩვენ შეგიძლიათ ჩადოთ თქვენი შენობები, იმ ადგილებში სადაც რუინები ან ნანგრევებია, ბუნებრივია ვერ ჩადებთ შენობებს, თუ რა თქმა უნდა მაწანწალამ არ გამოიკვლია მანამდე ეს რუინები. თუ მაწანწალა თამაში არ არის, მაშინ უბრალოდ ვერ დგამთ იქ თქვენს შენობებს. თამაში არსებობს რამდენიმე სახის კომპონენტი. ესენი არიან მეომრები, ესენი არიან შენობები და ესენი არიან უკვე ჩვეულებრივი ტოკენები. თუმცა შენობა და ტოკენი ერთმანეთისგან მექანიკურად ბევრი არაფრით გამოირჩევა. მაგრამ რაც უნდა გავარჩიოთ, მეომრები და ტოკენები ერთმანეთისგან განსხვავდება და ამას დიდი მნიშვნელობა აქვს. რაც შეეხება პატივცემულ მაწანწალას,
მისი ეს ფიგურა მეორად არ ითვლება. ახლა გავიაროთ თამაშის საბაზისო რამდენიმე წესი და პირველი მათგანი არის გადაადგილება. თქვენ შეგიძლიათ თქვენ სვლაზე შესაბამის ფაზაზე გადაადგილოთ ერთი სოფრიდან მეორე სოფერში ბილიკის გამოყენებით ნებისმიერი ოდენობა თქვენი ჯარისკაცებისა, მაგრამ გვაქვს შეზღუდვა და ეს შეზღუდვა გულისხმობს, რომ გადაადგილება შეიძლება მხოლოდ იმ სოფლიდან ან იმ სოფელში, რომელსაც თქვენ აკონტროლებთ. კონტროლი ნიშნავს, რომ თქვენ იმ სოფელში ყავთ ყველაზე მეტი ჯარისკაცი და შენობა. აი აქ განსხვავება უნდა დავინახოთ შენობასა და ტოკენს შორის. ანუ შენობა და არა ტოკენი. ტოკენი არ ითვლება კონტროლისთვის, არაფერში არ ჭირდება ტოკენი. ანუ შენობა უნდა ჰქონდეთ ყველაზე მეტი, ან ჯარისკაცი უნდა ყავდეთ ყველაზე მეტი. ამ შემთხვევაში აქ მარკისას ერთი შენობა იქნება და სამი დინასტიის ჯარისკაცი, ამიტომ დინასტიის ჯარისკაცს შეუძლია გადაადგილდეს აქედან ნებისმიერი მიმართულებით. ნუ ამ სამი მიმართულებით, რა თქმა უნდა. იმიტომ რომ ამ ტერიტორიას აკონტროლებს. მაგრამ ამ შემთხვევაში არისტოკრატების მოძრაობა შეზღუდულია უკვე. მათ შეუძლია გადაადგილდნენ ან ამ სოფლიდან აქეთ, იმიტომ რომ ამ სოფელს აკონტროლებენ, ან აქედან აქეთ, ან აქედან აქეთ, იმიტომ რომ მარტო ამას აკონტროლებენ. სულ ეს არის მოკლედ მოძრაობის შეზღუდვები. როგორ თქვით აქამდე, თითოეულ სოფელს აქვს შესაბამისი მასტი და ნუ ეს აღნიშნავს, როგორ თქვით ასევე, რომელი ტყის მაცხოვრებელი ცხოვრობს ამ სოფელში, აქ ტუტუნები, აქ ვაჭრები და ასე შემდეგ. ამას დიდი მნიშვნელობა აქვს, იმიტომ რომ ზოგიერთი ქმედება, რომელიც თქვენ შეგიძლიათ განახორციელოთ თქვენი სვლის დროს, დაკავშირებულია შესაბამისი მასტის სოფელთან და თქვენ უნდა განახორციელოთ თქვენი ხელიდან შესაბამისი მასტის ბარათის გადაგდება ან თამაში. თითოეულ ბარათს, როგორც ხედავთ, აქვს შესაბამისი მასტი. ანუ აი ამ ბარათის საშუალებით თქვენ შეგიძლიათ ბაჭიეს სოფელში, აი აქ, განახორციელოთ რაღაც ქმედება. იმ შემთხვევაში, რა თქმა უნდა, ამ ბარათს გადააგდეთ. Ну, გააჩნია ქმედება, რაც გთხოვთ. ანუ ყველა ბარათს აქვს შესაბამისი მასტი. თემატურად ეს ნიშნავს იმას, რომ ნუ იმ სოფელში თხოვთ ბაჭიებს დახმარებას, ან მელიებს დახმარებას, ან თაგვებს დახმარებას და ასე შემდეგ. მაგრამ ბორდზე არსებული სამი მასტის გარდა, ბარათები შეიძლება შეგხვდეთ კიდე მეოთხე და ეს არის ჩიტის მასტის ბარათები. ჩიტები ამ თამაში არიან, ეგრეთ წოდებული ჯოკერები, ვაილდ კარტები, იმიტომ რომ თემატურად თეატრში ბინადრობენ ხეებზე და შესაბამისად ყველგან შეიძლება მათი დახმარების გამოყენება. ანუ ჩიტი არის ჯოკერი, შეგიძლიათ ნებისმიერი მასტის ტერიტორიას გამოიყენოთ, ხოლო დანარჩენი სამი შეზღუდულია შესაბამისი მასტის ტერიტორიებისთვის. სანამ ბარათებზე ვართ, ვარემ გავიაროთ მეორე აიკონი, რომელიც თითოეულ ბარათს აქვს დახატული ზემოთ, ნუ ზოგს აქვს, ზოგს არა. იმის მიხედვით შეიძლება თუ არა მათი გამოჭედვა, ანუ დაკრაფტვა, ასე ვთქვათ. კრაფტინგი ამ თამაში არის ცალკე ფაზა, რომელიც შეგიძლიათ თქვენ სვლაზე მხოლოდ ერთხელ განახორციელოთ, იმის მიხედვით რომელი ფრაქცია ხართ. როდესაც თქვენ მოგივათ კრაფტინგის ფაზა, თუ თქვენ გაქვთ თქვენი ფრაქციის შესაბამისი აიკონი, ანუ სამჭედლო შესაბამის ტერიტორიაზე, თქვენ შეგიძლიათ გამოჭედოთ ეს ბარათი. სხვა შემთხვევებში, როდესაც ჩვენ მარაც ვიყენებთ, უბრალოდ ვიყენებთ ამ მასტის გამო და ეს ტექსტი არ გვაინტერესებს, მაგრამ თუ ჩვენ გვინდა რომ აი ეს ტექსტი ამუშავოთ, ანუ დავკრაფტოთ რაღაც ნივთი ამ შემთხვევაში და მივიღოთ გამარჯვების ქულა ან რაღაც ძალა ჩაგვერთოს, ჩვენ უნდა ვიყოთ ამ შემთხვევაში უკვე ბაჭიის ლოკაციაზე, უნდა გვქონდეს ჩვენი სამჭედლო და ჩვენ შეგვიძლია კრაფტინგის ფაზაზე აი ეს ბარათი დავკრაფტოთ და მივიღოთ ერთი ქულა ეგრევე, მივიღოთ აი ეს ნივთი შესაბამისი ნივთების მარაგიდან და ნუ მე ეს ბარათი გადავარდება და ნუ ის ნივთიცაც ავიღებ ჩვენ. თუ იქ შესაბამის ნივთი არ არის, ამ ბარათს ჩვენ ვერ დავკრაფტოთ, ეს დაიმახსოვროთ აუცილებლად. ასევე ერთი შეზღუდვა, როდესაც საქმე ეხება მუდმივ მოქმედ ძალას, ანუ როდესაც ამ ბარათს დაკრაფტოთ, დაიდებთ წინ და ეს ძალა იმუშავებს მაშინ, როდესაც თქვენ გინდათ, თქვენ ვერ დაკრაფტოთ ერთი და იგივე დასახელებით ბარათს ორჯერ, ანუ ორი ერთი და იგივე დასახელებით ბარათი ვერ იქნება დაკრაფტული. ერთჯერადები შეგიძლიათ ამდენჯერაც გინდათ, იმჯერზე დაკრაფტოთ, იმიტომ რომ ეგრევე იღებთ ბონუსს. სხვადასხვა ფრაქციას სხვადასხვა სამჭედლო აქვს. მაგალითად, მარკისა დეკოტეს ჭირდება ესეთი შენობა აშენებული, რომ მან გამოიყენოს ის როგორც სამჭედლო. ანუ მარკისას ახლა შეუძლია თაგვების მასტის მქონე ბარათი დაკრაფტოს. ანუ აი ეს ბარათი შეუძლია მას ჩაოლებრივ დაკრაფტოს, იმიტომ რომ თაგვების სოფელში უგულგას თავისი სამჭედლო. არისტოკრატები იყენებენ თავიანთ ბუდეებს იგივე პრინციპით. აჯანყებულები იყენებენ თავიანთ ამბოხების ტოკენებს იგივე პრინციპით. ხოლო მაწანწალას აქვს განსხვავებული პრინციპი, ის იყენებს თავის უროს ტოკენს და იყენებს მხოლოდ იმ სოფელში, სადაც ის არის
აი იმ წუთში განთავსებული. ანუ მაგალითად აი ამ ბარაც მაზანწალა ვერ დაკრავთობს, იმიტომ რომ სამი სხვადასხვა ტერიტორიის სამჭედლო ჭირდება და ბუნებრივია სამხედრო ტერიტორიაზე ის ვერ აღმოჩნდება ვერასდროს. ამ შემთხვევაში კი ჩაულებრივად თუ მას ექნებოდა სამი ურო და იგი იქნება თაგვების ოფერში, ის დაკრავთოს ამ კარტს უპრობლემოდ. გადავიდეთ ბოლო, ასე ვთქვათ, გამაერთიანებელ მექანიკაზე თამაში, რომელიც არის ბრძოლა. როდესაც თამაშის რაღაც მომენტში ორი სხვადასხვა ფრაქცია, მინიმუმ ორი სხვადასხვა ფრაქცია მოხვდება ერთ და იგივე ტერიტორიაზე, იქ ავტომატურად აღდგება ბრძოლა, ეს უნდა გაითვალისწინოთ. თქვენ შეგიძლიათ თქვენ სხვაზე გამოაცხადოთ ბრძოლა იმ ტერიტორიაზე, სადაც იმყოფებით თქვენ და მინიმუმ ერთი სხვა ფრაქციის ნებისმიერ კომპონენტი, ეს შეიძლება იყოს მეომარი თუ ტოკენი თუ არ აქვს მნიშვნელობა, მაგრამ თქვენ მინიმუმ ერთი მეომარი უნდა ყავდეთ, რომ თქვენ ბრძოლა გამოაცხადოთ. ანუ ამ შემთხვევაში არისტოკრატები ჩაულებრივ გამოაცხადებდნენ ბრძოლას აი ამ ლოკაციაზე, თუ რა თქმა უნდა მათ შესაბამისი ექშენი ექნებოდათ. მაგრამ მარკისა ამ ტერიტორიაზე ბრძოლას ვერ გამოაცხადებდა და იმიტომ მას მარყავდა ერთი მეომარიც კი. დაუშვათ ამ მდგომარეობაში არისტოკრატებს უნდათ ბრძოლის გამოაცხადება და მათ შეუძლიათ აიჩენ როგორც მარკისა, ისე ტყის კავშირი. დაუშვათ ისინი ებძვიან მარკისას. ამ შემთხვევაში შემტევი იღებს აი ამ ორ კამათელს, რომელზეც დატანილია 0-იანი, 1-იანი, 2-იანი, 3-იანი, აგორებს ორივეს. გაგორებული შედეგებიდან უდიდესი მისია, ხოლო უმცირესი დამცველი ფრაქციის. ეს კამათელი განსაზღვრავს, ვინ რამდენი დარტყმა მიიღო. მაგრამ კამათლის მიერ მოცემული დარტყმების ოდენობა შეზღუდულია მეომართა ოდენობაზე. ამ შემთხვევაში, რახან ორი არისტოკრატი უტევდა და ორი დარტყმა მიიღო მან, ის განადგურებს ორივე კომპონენტს, მარკისასაც, ანუ მეომარსაც და შენობასაც, ხოლო მარკისას ახან ერთი ცველი ყავდა და ერთი დარტყმა გააგორა, ის მოკლავს ერთს მეომარს არისტოკრატებისას. ამ შემთხვევაშიც კი, მიუხედავად იმისა, რომ სამი გააგორეს არისტოკრატებმა, სამივე ფიგურას ვერ მოკლავდა არისტოკრატები და აუცილებლად, როდესაც ხდება ფიგურები, ჯერ უნდა მოკვდნენ მეომრები. ანუ არისტოკრატი ვერ აიჩენდა და რომ ერთი მეომარი და ერთი შენობა დაინგრია. აუცილებლად უნდა მოეკლათ ჯერ მეომრები. როდაობნეთ ისევ პირველ მაგალითს, ამ შემთხვევაში ერთი არისტოკრატი მოკლა და ორივე კომპონენტი მარკისასი აფექტა თავის შენობიან ჯარისკაციანად. ყოველთვის ესა თქვენ მოახერხებთ და არა ჯარისკაც კომპონენტს გადააგდეთ ბორდიდან, ანუ ტოკენს და შენობას, ნებისმიერ ეს იქნება ბძოლის თუ ბძოლის გარეშე მოქმედებით, თქვენ იღებთ ერთ ქულას თითეული ასეთი კომპონენტისთვის. ანუ შენობები, ტოკენები, თუ თქვენ მოაცილეთ რომელიმე მათგანი, თქვენ იღებთ თითოეულ ქულას თითოეული მოცილებისთვის. ეს იქნება ბძოლა თუ ბძოლის გარეშე. ამ შემთხვევაში შესაბამისად არისტოკრატები დაიწერდნენ ერთ ქულას, იმიტომ რომ მათ მოახერხეს და შენობა დაუნგრიეს მარკისას. აი ეს. თამაში სხვადასხვა მომენტში შეიძლება ჩვენ ბარათებმა ან ჩვენმა ლიდერი ძალებმა მოგცენ დამატებითი დარტყმის საშუალება. დამატებითი დარტყმა არ არის შეზღუდული თქვენი მეომრებით და თუ თქვენ ბარათი გეუბნებათ, რომ თქვენ დაარტყით ერთი ან ორი დამატებითი ძალა, მიუხედავად იმისა, გეყოლება თუ არა ორი მეომარი, თქვენ დაარტყამთ შესაბამის დამატებით ძალას. ეს უნდა გაითვალისწინოთ, ყოველთვის როდესაც რაღაცა ეფექტი გეუბნებათ, თუ დამატებითი დარტყმა მიაყენეთ, აუცილებლად მიადგება მას ერთ დამატებითი დარტყმა, მიუხედავად იმისა, რამდენი გაქვთ თქვენ ჯარისკაც. თუ რაღაც მომენტში ფრაქცია, რომელსაც თქვენ უტევთ, დაუცველია და დაუცველი ნიშნავს, რომ მას არ აკავს ჯარისკაცი იმ ტერიტორიაზე, მას ავტომატურად ადგება ერთ დამატებითი დარტყმა. მიუხედავად იმისა, ყავს თუ არა მეტოქეს მეომარი, ყოველთვის გორდება კამათელი. ნუ ამ შემთხვევაში, რა თქმა უნდა, ერთ დამატებითი დარტყმა მიადგება დამცველს, მაგრამ შეიძლება ეს განაცვეთი იყოს, იმიტომ რომ ამ შემთხვევაში დინასტია უბრალოდ მიაყენებდა ერთ დარტყმას დაუცველობისთვის და მეორე ტოკენი დარჩებოდა ადგილს. ესე იგი, შევაჯამოთ, ვუტევთ მაშინ, როდესაც ერთი ჯარისკაცი მაინტყავს, ვაგორებთ კამათელს, უმაღლესი შედეგი ჩვენია, უფრო დაბალი დამცველის, ურტყამთ იმდენს, რამდენიც გავიგორდა კამათელი, მაგრამ შეზღუდულია ჯარისკაცების ოდენობით. თუ მოწინააღმდეგე ჯარისკაცი არ აყავს, ის მიიღებს დამატებით ერთს დაუცველობის დარტყმას. ანუ ამ შემთხვევაში ეს რა ყოფილიყო, არისტოკრატი უბრალოდ მოკლავდა მარკისას ერთ ფიგურას და შემდეგ დიდი თუ იბძვის, შემდეგ შეუძლია რა თქმა უნდა ესეც ააფეთქოს. მაგრამ მანამდე დაუცველობის წესი არ იმუშავებს, იმიტომ რომ ბრძოლის დაწყებში მას მარკისას ჯარისკაცი ყავდა. ბრძოლასთან დაკავშირებით უნდა გავიაროთ კიდე ერთი წესი, რომელსაც ქვია მოულოდნელი თავდასხმის ბარათები, ანუ ემბუშ ბარათები. ამ ბარათების გამოვლენა ხდება გაგორებამდე, ყოველთვის როდესაც შეტევი ახორციელებს შეტევას, მან უნდა ან შეეკითხოს დამცველს, აქვს თუ არა მას შესაბამისი მასტის
ემბუშვარათი, ანუ რამდენიმე წამი უნდა მიცეს მოსაფიქრებლად ეს თქვენზეა დამოკიდებული როგორ შეთანხმდები თამაშის დადასტურებაში. ასე თუ ისე, როდესაც ბრძოლა იწყება, ძველ შეუულა გამოავლინოს ემბუშვარათი. ოღონდ უნდა ემთხოვოდეს შესაბამის მასს. ანუ ამ შემთხვევაში მარკისას თუ რა თქმა უნდა შეგატები უტევენ, შეუძლია გაგორებამდე გამოავლინოს შესაბამისი ემბუშვარათი, შესაბამისი მასტის ანუ. ანუ თაგვები დაეხმარებიან მას და ასე ვთქვათ, ემბუშ მოუწყობენ არისტოკრატებს. თუ მან გამოავლინა ემბუშვარათი შესაბამის მასტისა, შემდევს ადგება ორი დაუცველი დარტყმა, ანუ ეგრევე ორი დარტყმა ადგება და ორი ჯარისკაცი უნდა მოკლას მინიმუმ შემდევმა. თუ ამითი მას ჯარისკაცები აღარდარჩა, ბრძოლად შეწლა ეგრევე, ავტომატურად რაღაც გაგრძელება, დამთავრდება ეგრევე. მაგრამ თუ ემბუშვარათი გამოვლენის მერე თავდასხმელმაც გამოავლინა შესაბამის მასტის ემბუშვარათი, მაშინ ორივე ბარათის ეფექტი გაუქმდება. სულ დასტაში არის თითოეული მასტის თითოეული ბარათი და პლუს დამატებითი ორი ჩიტების ემბუშვარათი და შესაბამისად, ნუ შანსი არც ისე დიდია, მაგრამ მაინც არსებობს, თქმა უნდა. ანუ თუ ჯერ ცველმა უნდა გამოავლინოს, თუ დაუბლოკა შესაბამისი ემბუშვარათით თავდასხმელა, ხო კარგი, თუ არა და მას მიადგება ეგრევე ორი დარტყმა და აი ესე შემთხვევაში რომ გამოევლინა მაკისას ჩვეული შესაბამისი ბარათი, ეგრევე მოუკვდებოდა ორი მეომარი არისტოკრატებს და დამთავრდებოდა ამით ბრძოლა, თუ რა თქმა უნდა არ გამოავლენდა აი ამ დაბლოკის ემბუშვარათს. დაგვრჩა ერთადერთი გამაერთიანებელი მექანიკა, სანამ გადავიდოდით ფრაქციების კონკრეტულ ძალებზე და ეს არის აი ამ უპირატესობის ბარათების თამაში. თქვენ შეგიძლიათ ეს ბარათი თამაშოთ თქვენი ხელიდან, იმ შემთხვევაში თუ თქვენ ახვედით 10 გამარჯვების ქულაზე და თქვენ ამ შემთხვევაში იღებთ თქვენი გამარჯვების ქულათა მარკერს შესაბამის ტრეკერიდან, ის აღარ გეკლება და ამ ქულებს აღარაფერში აღარ იწერს და უბრალოდ უნდა შეასრულოთ ამ ბარათზე დატანილი მისია. ანუ ამ შემთხვევაში მაგალითად თქვენ დააწყეში, თუ თქვენ ახორციელებთ კონტროლს 3 მელის სოფელზე, თქვენ მოიგებთ ამას ავტომატურად. ანუ დამატებითი მისია გერთვება, ასე ვთქვათ, მაგრამ თუ თქვენ მოახერხეთ და ეს მისია შეასრულოთ, ქულები აღარ დაჭირდებათ, მოკლედ ისე გადიხართ ფონს. ანუ შეგრიათ ეს ბარათები თამაშოთ როგორც მასის ბარათები ჩვეულებრივ, მაგრამ ეს ბარათები არ მიდის დისკარდ ფაილში ჩვეულებრივ, ისინი უნდა განათავსოთ ბორდის გვერდზე და სხვა ნებისმიერ მოთამაშეს შეუძლია თავისი დღის ფაზაზე შესაბამის მასის ბარათი გადააგდოს ხელიდან და ეს ბარათი აიღოს. და მერე თუ 10 ქულაზეა ჩამოდოს და განახორციელოს შესაბამის ეფექტები, რა თქვით. იქიდან გამომდინარე, რომ აწანწალა ვერ ახორციელებს კონტროლს ვერც ერთ ტერიტორიაზე, იმიტომ რომ ერთი კომპონენტი ყავს სულ და ისი ჯარისკაცად არ ითვლება და არ შემოთ არ ითვლება შესაბამის კონტროლს ვერ განახორციელებს. ამიტომ მისთვის განსხვავებულ წესი აქვს აი ამ უპირატესობის ბარათებს, მას შეუძლია კოალიცია განახორციელოს ფრაქციასთან, რომელიც ყველაზე დაბლა არის გამარჯვების ქულათა ტრეკერზე და ესაც მოიგებს შესაბამისი ფრაქცია, იმ შემთხვევაში მოიგებს ჩვენი მაწანწალაც. თუ რა თქმა უნდა 2 და 3 ფრაქცია ერთდროულად ზიან ერთაიგივე ნიშნულზე გამარჯვების ტრეკერზე, მაშინ მაწანწალა აირჩევს რომელსაც უნდა იმას, მაგრამ ისე ზოგადად ყველაზე ქვევით უნდა იყოს მის მიერ არჩეული ფრაქცია. ანუ როდესაც მოიგებს ის ფრაქცია, იმასთან ერთად მოიგებს მაწანწალაც. სულ ეს არის რუთის ზოგადი მიმოხილვა. ამ თამაშის თამაში ძალიან საინტერესოა 4-ში, თუმცა 2-ში და 3-შიც ნორმალურად ითამაშება. თუ თქვენ გაინტერესებთ თითოეული ფრაქციის მიმოხილვა, მაშინ დაელოდოთ ვიდეოს გაგრძელებას, ან გადადით შესაბამის ტაიმსტეპზე, თუ არადა თქვენ შეგიძლია უბრალოდ ნახოთ აი ამ თითოეული ფრაქციას, ყველა პადზე აქვს შესაბამისი წესები, როგორ უნდა მოაწყოთ და როგორ უნდა ითამაშოთ. ერთი რამ უნდა გავითვალისწინოთ, ყოველთვის პირველი ბორდზე ლაგდება მარკიზა, შემდეგ ლაგდება დინასტია, შემდეგ კავშირი ტყის და შემდეგ მაწანწალა. მაგრამ ეს თავმდებარეობა არ არის და არამც არ ნიშნავს იმას, რომ ამ თავმდებარეობით უნდა ითამაშო მოთამაშეებმა, როგორც უნდათ ისე გასხედით, მაგრამ და შემდეგ უბრალოდ გააგორეთ კამათელი ან ნებისმიერი სხვა ალბათობით განსაზღვროთ ვინ იწყებს პირველ მოთამაშს, მაგრამ ყოველთვის მოწყობა უნდა მოხდეს ესე: მარკიზა, არისტოკრატები, კავშირი და მაწანწალა. ხშირად ეშლებათ, რომ ამ თანრიგით თამაშობენ მოთამაშეები, მაგრამ ეს არ არის აუცილებელი, რა თქმა უნდა შეგიძლიათ, მაგრამ აუცილებლობა არ არის. ახლა კი გადავიდეთ თითოეული ფრაქციის განხილვაზე და დავიწყოთ, რა თქმა უნდა, მარკისა დეკატით. ქალბატონი მარკისა ცდილობს, ესე იგი, თავის ტყეებს ძალიან გადააქციოს ინდუსტრიულ და სამხედრო ზონას, ჩეხავს ტყეს და იქ აშენებს სხვადასხვა შენობებს და ყოველი შენობის აშენებისთვის იღებს ქულებს, რაც უფრო მეტ ერთი და იგივე სახეობის შენობას ააშენებს, უფრო მეტ ქულებს აიღებს. მაგალითად, თუ მიაწვევა ბატოტყის ჭრელებს, როგორც ხედავთ, უკვე მეორეზე ერთ ქულას იღებს, მესამეზე ორს და ასე შემდეგ. გვაქვს სამი სახეობის შენობა მარკისასთვის:
ტყის საჭრელი, სამჭედლო და ბარაკები, სადაც საიდანაც არეკრუტებს მოკლედ ახალ-ახალ ჯარისკაცებს ჩვენი მარკისა. მარკისა დეკადის ძალები მოცემულია აქ. მისთვის მთავარი ტოკენი თელთამაში გახლავთ აი ეს ციტადელის, ანუ სასახლეს ფიგურა, რომელსაც ის განათავსებს თავიდან მოწყობისას რომელიმე კუთხის სოფელში და ნუ ეს ციტადელი ძალიან ბევრ რამე შვება მარკისასთვის. პირველ რიგში მისი პირველი ძალა რაც არის ის, რომ არავის არ შეუძლია ციტადელის მქონე სოფელში განათავსოს ნებისმიერი სახის კომპონენტი. გადაადგილება შეიძლება ჯარისკაცების ჩვეულებრივ, მაგრამ განთავსება ამ სოფელში ვერ მოხდება, სანამ ციტადელი იქნება ადგილზე. ნუ თავი თვითონ მარკისა დეკადა რა თქმა უნდა განათავსოს ჩვეულებრივ, სხვა ნებისმიერ ფაქციას აგზავლია თევზს. ეს არის ციტადელის პირველი ძალა და მეორე ის მუშაობს როგორც სამხედრო ჰოსპიტალი, ასე ვთქვათ, და ნებისმიერ დროს, ოდესაც რომელიმე სოფელში მარკისას მოუკვდება ნებისმიერი ოდენობის ჯარისკაცები, არ იქ არა აქვს მნიშვნელობა, ეს იქნება ბრძოლა თუ ბრძოლის გარეშე, მას შეუძლია იმ სოფელის მასტის პარათი გადააგდოს ხელიდან და ნამდვილად უნდა იმდენივე ჯარისკაცი დააბრუნოს თავის ციტადელის ლოკაციაზე. ანუ მაგალითად, თუ თაგუნების სოფელში მას მოუკრავდნენ ორ ჯარისკაცს, ის გადააგდებდა აი ამ პარათს, ანუ მასტის შესაბამის, და შეუძლია ორივე დააბრუნოს უკვე მერე ლოკაციაზე, სადაც უდევს თავისი სასახლის ტოკენი. აი ეს. ეს ორი უნიშნულოვანესი ფუნქცია აქვს ციტადელს და ეს ორი უნიშნულოვანესი განასხვავებელი ძალა აქვს მოკლედ მარკისა დეკატას. პლანშეტის უკანა მხარეს, ანუ მოთამაშის პადის უკანა მხარეს, მოცემულია თქვენი კომპონენტები 25 მეომარი, შენობები 3 ხოდაშო სახის 6-6, ანუ სულ 18 შენობის ტოკენი, ჟეტონები, ანუ ტოკენები, ოღონდ ეს არის შეშის ტოკენები, 8 ცალია სულ და 1 ციტადელის ტოკენი, და მეტი არაფერი დამატებით ტოკენი მას არ აქვს. აქ არის მოცემული სტრატეგია, როგორ უნდა ითამაშოს მარკისამ, ნუ კონტროლში თვითონ ესე თავაზობენ, და აქ არის მოცემული თამაშის მოწყობა მარკისა დეკატისთვის. მოდი მივყვეთ ჩვენც, პირველი გვეუბნება, რომ განათავსეთ ციტადელის ტოკენი ნებისმიერ კუთხის სოფელში. ნუ დაუშვათ, გამათავსეთ აქ ციტადელი. ამის შემდეგ უნდა გავაკეთოთ, რომ ერთი მეომარი უნდა განათავსოთ ყველა სოფელში გარდა ციტადელის სოფლის მოპირისპირე სოფლისა, რომელიც კუთხეში ასევე. ანუ ეხა უნდა ავდგეთ და სულ 12 სოფელი რა ხარ არის, 11-ვე სოფელში უნდა განათავსოთ ერთი ჩვენი მეომარი. როგორც ვთქვით, გარდა ციტადელის საპირისპირო კუთხის სოფლისა. ამის შემდეგ უნდა განათავსოთ ერთი შეში საჭრელი, ერთი სამჭედლო და ერთი ბაზარმა სოფლებში, რომელიც შეიცავს ციტადელს ან მის მეზობელ სოფლებში. მოკლედ სამი შენობა უნდა განათავსოთ ან ციტადელის ტოკენის შემცვლელ სოფელში, ან მის სამ მეზობელ სოფელში. სულ ეს არის მოკლედ მარკისა დეკატის სპეციფიური მოწყობა. რა თქმა უნდა, სამბარაც იღებს ისევე როგორც ყველა ფრაქცია თამაშის დაწყებში. ახლა უნდა ამოვატრიალოთ ჩვენი პლანშეტი უკან და უნდა დავფაროთ დანარჩენი სივრცეები და შესაბამისი შენობებით. ანუ როგორც ხედავთ, 6-6 არის ყველგან, 3 უკვე შეყვანილი ყავს, დანარჩენები უნდა დავფაროთ. წარმოიდგინეთ, რომ ეს ყველაფერი დაფარულია აი ესეთი ჩვენი ტოკენებით. დავიწყოთ მისი მოქმედებებით. პირველი ფაზა არის დილა. დილას ის იღებს ერთ შეშის ტოკენს და დებს ყოველ ტყის საჭრელ შენობის ლოკაციაზე. ანუ ამ შემთხვევაში პირველ რაუნდში ის რა თქმა უნდა დილას აიღებს ერთ შეტონს და დადებს შესაბამისად იმ ლოკაციაზე, სადაც მას აქვს ტყის საჭრელი. თუ მას ექნებოდა ორი ტყის საჭრელი, მაგალითად სიტყვაზე ვთქვათ აი აქ, მაშინ ის დილას დადებდა უკვე ორ შესაბამისად შეშის შეტონს. ეს არის ყოველ მისი დილა. დღის განმავლობაში მარკისას შეუძლია განახორციელოს სამი მოქმედება, მაგრამ მანამდე პირველი რაც მას შეუძლია გააკეთოს, შეუძლია მას დაკრავტოს. ანუ შეუძლია დაკრავტოს ნიუტი, დაკრავტოს უკვე ვისაუბრეთ როგორც წესებში, მაგრამ დღის პირველ ფაზაზე მან უნდა დაკრავტოს თუ უნდა მიგაკეთება. მას შემდეგ რაც ის გააკანახორციელებს რაღაც მოქმედებს, ის ვეღარ დაკრავტოს. ამის მერე მას შეუძლია განახორციელოს სამი მოქმედება ჩამოთვლილი მოქმედებების სიიდან. პირველი რაც შეუძლია განახორციელოს არის ბზოლა, ბზოლაზე აღარ ვისაუბრეთ, უკვე ქონდა საუბარი, ამიტომ აღარ გავშერდებით. შემდეგი არის მარშირება. მარშირება არის ორი მოძრაობის უფლება. ანუ ყველა სხვა ფრაქციას აქვს მოძრაობის უფლება და ერთ მოძრაობს ხოლმე ძირთადაც,
ხოლო მარგისა მოძრაობს ორს. ეს არნიშნავს, რომ ამანდამაც რომელიმე ერთი სოფლიდან ერთ მოსოფელში მოძრაობა ჯარისკაცებმა ან ჯარისკაცმა უნდა განახორციელოს ორივე მოქმედება, შეიძლება ერთი მოქმედება განახორციელოს ამ ჯარისკაცმა, მეორე მოქმედება ამ ჯარისკაცმა. ან ორივე მოქმედება ამ ჯარისკაცმა. თავარია დაიცვას მოქმედების წესები. შემდეგი მოქმედება რეკრუტისას ის იყვანს ერთ ჯარისკაცს იმ ლოკაციაზე, სადაც მას აქვს კაზარმები. ანუ თუ დაუშვათ მარკისას ექნებოდა ამ შემთხვევაში ორივე ყაზარმა აი ამ სოფელში, დღის ფაზაზე ეს განახორციელდა თავის ერთ მოქმედებას და ორ ჯარისკაცს შეაგდებდა შესაბამისად ამ სოფელში. შემდეგი მოქმედება, რაც მას შეუძლია გააკეთოს, არის მშენებლობა. მშენებლობისას ის იღებს თავის ამ პადიდან უკიდურეს მარცხნივ მყოფ რომელიმე შენობას, რომელიც თვითონ უნდა იხდის შესაბამის შეშას და აშენებს იმ სოფელში, სადაც რომელსაც ის აკონტროლებს. და რა თქმა უნდა, სადაც ადგილი არის ამის. მთავარი წესი აქ შენობის მშენებლობისას არის, როგო უნდა გამოიყენოს შეშა. ბუნებრივია აქ და აქ ისედაც შეუძლია გამოიყენოს შეშა, თუ რა თქმა უნდა ერთ შეშა ჭირდება, იმიტომ რომ ამ სოფელშივე მოიპოვება შეშა და მას არ აქვს პრობლემა შესაბამისად ჩასვას აი ამ გაცარიელებული რუინის ადგილზე ახალი შენობა და გადააგდებს შესაბამისად აი ამ ჟეტონს. მაგრამ დაუშვათ, მას უნდა შენობის აშენება აქ, სადაც მას არ აქვს შეშა. ამ შემთხვევაში თუ ამ სოფელს აკონტროლებს ერთი და შეშის შემცველი სოფელი უკავშირდება ასაშენებელ სოფელს, ან პირდაპირ მეზობელია, ან მარკისას მიერ კონტროლებადი სოფლების ჯაჭვით, მაშინ ის შეძლებს და ამ სოფელში ააშენებს შენობას. ეხლა ეს რას ნიშნავს? ანუ აქამდე შეშა უნდა მოვიდეს აქედან, შესაბამისად უწყვეტი ჯაჭვი კონტროლებადი სოფლებისა და აქ მოვიდა შეშა და აქ შეუძლია უკვე ააშენოს მაგისამ შენობა, რომელსაც ჭირდება რეალურად, რა თქმა უნდა, ერთი შეშა. შემდეგი ქმედება, რაც მას შეუძლია გააკეთოს, ეს არის ზეგანაკვეთური სამუშაო და ამ შემთხვევაში ის უბრალოდ აგდებს შესაბამის მასტის ბარათს და დებს ერთი შეშის ტოკენს იმ სოფელში არსებულ შეშის საჭელზე, რომლის მასსაც ემთხვევა გადაგდებული ბარათი. ანუ მაგალითად, სიტყვაზე ვთქვათ, აქ არდებს არანაირი შეშა და მას უნდა რომ ბაჭიას სოფელში, სადაც მას აქვს აშენებული ტყის საჭელი, შეშა აიღოს. ამისთვის ის აკეთებს ზეგანაკვეთურ სამუშაოს, აგდებს ბაჭიის ბარათს და შესაბამისად აქ დებს შეშის ტოკენს. ეს არის სულ ის მოქმედებების ჩამონათვალი, რომელიც მარკისა შეუძლია განახორციელოს თავის ბაზაზე. სამს ირჩევს აქედან, შეუძლია გაიმეოროს რამდენიც უნდა, რომელიც უნდა გარდა რეკრუტირებისა. რეკრუტირება შეუძლია გააკეთოს ხოლმე ბაზაზე ერთხელ. დანარჩენი შეუძლია გააკეთოს ორ-ორჯერ, მაგალითად ორი მარში გააკეთოს და მე ერთი რეკრუტირება ან ორი ბზოლა და ერთი რეკრუტირება. ანუ არა აქვს მნიშვნელობა, სამს აკეთებს ამ ჩამონათვლიდან, შეუძლია ერთადივე გააკეთოს, მაგრამ რეკრუტირება უნდა იყოს ხოლმე ბაზაზე ერთი. გარდა ამ ჩამოთვლილი მოქმედებებისა, მას შემდეგ რაც ის განახორციელებს ამ სამოქმედებას, უფრო სწორად, მას შეუძლია გადააგდოს ჩიტის მასტის ბარათი ხელიდან და ერთი ნებისმიერი მოქმედება კიდე გაიმეოროს, რა თქმა უნდა, ისევ და ისევ რეკრუტირების მოქმედების შეზღუდვიდან გამომდინარე. ანუ უბრალოდ ჩიტებს იხმარს, ასე ვთქვათ, დამხმარე ძალას იყენებს და შეუძლია კიდე განახორციელოს დამატებითი მოქმედება. ეს არის სულ მისი დღის ფაზა. საღამოს ის იღებს ერთ ბარათს ყველა ვარიანტში და პლუს კიდე ერთ ბარათს თითეული აი ასეთი ნიშნისთვის, რომელიც უკვე გათავისუფლებულია შესაბამისად ამ პლანშეტზე. ანუ მაგალითად, თუ მას აშენებული აქვს 1, 2, 3 ყაზარმა, ის იღებს ერთ ბარათს ყველა ვარიანტში და პლუს ერთ ბარათს კიდე, იმიტომ რომ აი ეს ნიშანია გათავისუფლებული. თუ ეს გათავისუფლებული იქნება, მაშინ უკვე ის აიღებს ყოველთვაზე 3 ბარათს. მერე უკვე უნდა გადააგდოს 5-მდე ბარათები. ეს 5-მდე ბარათის ხელი ყველა მოთამაშეს, ყველა ფრაქციას ერთ და იგივე აქვს, ასე რომ 5-მდე უნდა დავიდეს ყველა ვარიანტში თავისთვის ბოლოს. ეხლა რა ხდება, როდესაც შენობა უფეთქებენ მარკისას, ისევე როგორც სხვას პრინციპში, ის აბრუნებს შესაბამისად აქ შესაბამის შენობის ჟეტონს და მერე თავიდან ააშენებს, ისევ აიღებს ქულას და მოკლედ ესე მიმდინარეობს თამაში. აქვე უნდა დავიმახსოვროთ, რომ თუ მარკისას აუფეთქეს ციტადელი და გადააგდეს ციტადელის ტოკენი ბორდიდან, ის ციტადელს ვეღარ დააბრუნებს და შესაბამისად მისი ძალებიც აღარ იმუშავებს უკვე. ეს არის სულ მარკისას დეკატის ფრაქციის მიმოხილვა და ეხლა გადავიდეთ ფთოსან დინასტიაზე. ფთოსანთა დინასტია, ესე გამოიყურება, ისინი არიან მოკლედ ძველი ტყის ბრძანებლები და ნამდვილი ტყის ბრძანებლები, მათ უნდათ რომ დაიბრუნონ თავიანთი ძველი დიდება და ნუ ამისთვის ისინი იწყებენ ახლა ახალი ძალებით, ასე ვთქვათ, თავიანთი გავლენის აღდგენას.
ისინი არიან ნამდვილი ტყის ბრძანებლები და ყოველთვის, როდესაც თანაბრად არიან ბორდზე წარმოდგენილი სხვა ფრაქციასთან ერთად, ისინი აკონტროლებენ იმ სოფელს. ანუ სხვა ფრაქციების შემთხვევაში ამ სოფელში იქნებოდა ფრე და არავინ არ აკონტროლებს ამ სოფელს, მაგრამ თოსანთა დინასტიის შემთხვევაში ახან ერთნაირი ოდენობის მებრძოლები და შენობებია ამ სოფელში, თოსანთა დინასტია აკონტროლებს ამ სოფელს, იმიტომ რომ ისინი არიან ტყის ნამდვილი ბრძანებლები. მაგრამ მათ, ისევე როგორც წმინდა არისტოკრატებს, ეზარებათ ხელით მუშაობა და შესაბამისად ყოველთვის, როდესაც რაღაცა პარაც კრაფტავენ, იღებენ ერთ ქულას მიუხედავად იმისა, რამდენ ქულას იძლევა შესაბამის პარატი. 2-3 თუ ასე შემდეგ, ისინი მარტო იღებენ ერთ ქულას. თამაშის მოსაწყობად ნახულობთ ისევ პლანშეტის უკან მხარეს, ხედავთ რომ მათ აყავთ 20 მეომარი, 7 ბუდის ტოკენი, სხვა ჟეტონები არ აქვთ, მაგრამ დამატებითი კომპონენტები აქვთ, 4 ლიდერის პარატი აქვთ და 2 მინისტრის პარატი აქვთ. ესენი არიან ლიდერები, რომელსაც ირჩევთ თქვენ, ამ 4 ლიდერიდან ირჩევთ ერთ-ერთს და შემდეგ ყველა ლიდერს ყავს თავისი 2 მინისტრი, რომელსაც განათავსებს შესაბამისი მოქმედებების განრიგში. მოკლედ ისევე როგორც მარკისას შემთხვევაში, აქაც ნახულობთ რა მონაცემები აქვს, ასე ვთქვათ, თოსანთა დინასტიას აქვს თავისი სტრატეგია მოცემული და ახლა ნახოთ როგორ უნდა მოვიმზადოთ თამაშისთვის. უნდა განათავსოთ 6 მეომარი და 1 ბუდის ტოკენი იმ კუთხის სოფელში, რომლის მოპირდაპირე ხაზსაც განთავსებულია მარკისას ციტადელი. ანუ ამ შემთხვევაში აი ამ სოფელში უნდა განთავსოთ ჩვენი 6 მეომარი და 1 ბუდის ტოკენი. ამის შემდეგ უკვე ვირჩევთ ერთ ლიდერს, ამოვატრიალებ ჩვენ პლანშეტს, განთავსოთ შესაბამისად ლიდერის პოზიციაზე და მე იმ ლიდერის შესაბამისად განთავსებს ჩვენს 2 მინისტრს აი ამ 4 მოქმედების განრიგზე. ანუ ამ შემთხვევაში დავუშვათ, რომ აღვირჩიოთ ჩვენ კომანდორი, ასე ვთქვათ, ბუ, მას აქვს თავისი სპეციალური ძალა, ასე ვთქვათ, როდესაც ვესხმით თავს, ანუ ბრძოლაში, როდესაც ჩვენ ვესხმით თავს, დამატებითი დატყვის მიყენება შეგვიძლია და მან უნდა განათავსოს თავისი მინისტრები გადაადგილებაზე და ბრძოლას. ანუ მოკლედ აგრესიული ლიდერს თუ ავირჩევთ, ერთ დავდებთ აი აქ გადაადგილებაზე და ერთ დავდებთ აი აქ ბრძოლას. აი ესე. დანარჩენ ლიდერებს გადავდებთ გვერდზე და ვიწყებთ მერე თამაშს უკვე. აქ ჩალაგებული იქნება ბუნებრივია ის 6 დარჩენილი ბუდის ტოკენი, რომლებიც უნდა ააშენოს მან. ყოველი სვლის ბოლოს ფრთოსანა დინასტია მიიღებს იმდენ ქულას, რომელი უკიდურესი მარცხენა ლოკაციაც იქნება თავისუფალი ბუდეების ტრექსზე. ანუ ამ შემთხვევაში თავიდან რა თქმა უნდა ის 0-ზე იქნება, თუ პირველ ვესტას ის ააშენებს ერთ ბუდეს, სვლის ბოლოს მიიღებს ერთ ქულას. ყოველთვის რამდენი ბუდეს ეშინება ცარიელი, უკიდურეს მარცხენას ქვეშ არსებულ ქულას მიიღებს სულ თავისი სვლის ბოლოს. დავიწყოთ დილით. დილას მას აქვს 3 ფაზა, ასე ვთქვათ. პირველი რაც უნდა ქნას, თუ მას ხელში არ აქვს ბარათები, მან უნდა აიღოს ერთი ბარათი ყველა ვარიანტში. შემდეგ მან უნდა დაამატოს აი ამ განრიგს 1 ან 2 ბარათი და აქედან მხოლოდ 1 შეუძლია დაამატოს ჩიტის ბარათი. 1 აუცილებლად სხვა უნდა იყოს თუ 2 საბადებს. თუ 1 საბადებს 1 შეიძლება იყოს ჩიტის. შემდეგი რაც უნდა გააკეთოს, თუ მას არ აქვს არც ერთი ბუდე თელ ბორდზე, უნდა აირჩიოს ბორდზე სოფელი, სადაც ყველაზე ნაკლები მოწინააღმდეგის მეომრები არიან და იქ უნდა ჩადგას თავისი 1 ბუდე და 3 ჯარისკაცი. ეს ხდება დილას. მერე დღის განმავლობაში პირველი რაც ხდება, შეუძლია დაკრაფტოს თავისი ბუდეების გამოყენებით და მერე უკვე მიყვება განრიგს და განრიგში ჩადებული ბარათების მიხედვით უნდა განახორციელოს ყველა მოქმედება აბსოლუტურად, დაწყებული მარცხნივ და გაგრძელებული მარჯვნივ. ერთი და იგივე განრიგის სვეტებში ჩადებული მოქმედებები შეუძლია განახორციელოს რა რიგითობითაც უნდა ისე, მაგრამ ყოველთვის ჯერ აკეთებს რეკრუტირებას რაღაც ლოკაციებზე, მერე გადაადგილებას რაღაც ლოკაციებზე, მერე ბრძოლას რაღაც ლოკაციებზე და მერე შენელობას რაღაც ლოკაციებზე. ახლა ჩვენ ყავს არჩეული კომანდორი ბუ, ანუ ლიდერი ჩვენი, უნდა ჩავსვათ როგორც გახსოვთ გადაადგილებაში და უნდა ჩავსვათ ბრძოლაში ჩვენი მინისტრი. Ну, დაუშვათ რომ 4 ბარათი აქვს ხელში. მოკლედ მოვიდა დილის ფაზა, დილას უნდა ჩავდოთ აი ამ განრიგებში 1 ან 2 ბარათი. დაუშვათ გვინდა დარეკრუტება ჯერ და ვირჩევ სიტყვაზე ვთქვათ, ამ შემთხვევაში აი აქა ვართ, ამიტომ რეკრუტირება სხვაგან ვერ გავაკეთებთ, ამიტომ უნდა ავირჩიო ბაჭიას ბარათი, ვირჩიო ბაჭიის ბარათს, სვამ რეკრუტირებაში და ნუ დავუშვათ, მეტი არ მინდა რაფერი გავაკეთო, ან შემილია კიდე მეორე ბარათი ჩავსვა და ამ შემთხვევაში სიტყვაზე ვთქვათ, მინდა რომ ბარემ აბაშენო კიდევაც ახალი
ბუდერო ერთი ქულა მივიღო ჩემისთვის ბოლოს, ამიტომ ჩავსვი ერთი ჭიტის ბარათი აშენებაში. Ну, დავიწყოთ. Პირველი რასაც ვაკეთებთ, ვაკეთებთ რეკრუტირებას, რეკრუტირებას ვაკეთებთ აქ და რეკრუტირებისას ვიღებთ ერთ ჯარისკაცს და ვსვამთ შესაბამის სოფელში. მე რო აქ მქონდეს ჩასმული ორი ბარათი, შესაბამისად შემილია ჯერ ჩავსვა ბაჭიას სოფელში და მერე თუ ვაკონტროლებ მელია სოფელში სათქმა უნდა თუ რა თქმა უნდა ბუდე მაქვს იქ. Ну, ამ შემთხვევაში ჯერ არ აქვს ჩადებული. შემდეგ პირველი განრიგის პირველი მოქმედება გამახორციელა, შემდეგ მოქმედება არის გადაადგილება. რახან ვაილდი მაქვს ჩასმული, გადაადგილება ნიშნავს, რომ შემიძლია ნებისმიერიდან გადავადგილდე. მაგრამ მე რომ მქონდა აქ მელია ჩასმული, მე უნდა გადავადგილებულიყავი ჩემს ფლაზე მელიას სოფლიდან. აქ ძალიან მნიშვნელობა აქვს მიაქციოთ ამ ყურადღება. ფთოსანთა დინასტიის შემთხვევაში გადაადგილება როცა გიწევთ, ყოველთვის უნდა გადაადგილდეთ იმ სოფლიდან, რომელი მასტის ბარათის გიდევთ გადაადგილების განრიგების მოქმედებებში. ანუ არა მელიას სოფელში უნდა გადაადგილდეთ, არამედ მელიას სოფლიდან უნდა წახვიდეთ. ამ შემთხვევაში რახან ჩვენმა ლიდერმა მოგცა საშუალება, რომ ფთოსანი მინისტრი გამოვიყენოთ ვაილდად და ნებისმიერიდან შეგვიძლია გადაადგილება, ამიტომ ავდგეთ და დაუშვათ, წამოვიყვანეთ ჩვენი 4 ჯარისკაცი და მოვედით აგერ თაგუნიას ოფელში ყურდღლიდან, იმიტომ რომ ვაილდი მქონდა. შემდეგ ბძოლა გვაქვს ისევ და ისევ. ბძოლა ნიშნავს, რომ აქ ჩვენ როგორია თქვა იგივე მელიას სოფელი უნდა გვებძოლა მელიას ოფელში, მაგრამ რახან ვაილდი გვაქვს, ვიბძვით სადაც გვინათ იქ და ვიბძვით სადაც შესაძლებლობა გვაქვს იქ. ამიტომ აქ ვაგორებ დავუშვათ კამათელს, ვაუკალეთ თვითონ დავუშვათ და ახლა უკვე მე ამ სოფელს ვაკონტროლებ და გადავედი უკვე შენებლობაზე და მე ამ სოფელში შემილია ავაშენო ჩემი ახალი ბუდე. შენებლობაზე მაქვს შეზღუდვა, აშენება შემილია მხოლოდ იმ სოფელში, რომლის მასტის მიდევს შენებლობაში და იმ სოფელში, სადაც უკვე არ მაქვს აშენებული ბუდე. ასე რომ მე თუ მინდა რომ ეს განრიგი არ დამერღვეს, ყოველ ჩემს ფლაზე უნდა გამახორციელო ეს ქმედებები და ყოველ დილას უნდა დავამატო ერთი ან ორი ახალი ბარათი ჩემი ბრძანებების განრიგს. ეს არის დღის ფაზა. საღამოს ფაზა ასეთია, თუ რა თქმა უნდა ყველაფერი გამახორციელე, ვიღებ ქულას იმის მიხედვით, ყველაზე მარცხნივ ცარიელი ბუდის ლოკაცია რომელია, ის ქვეშა დადგენ ქულას ვიღებ ჩოვლებრივ და მერე ვიმატებ ერთ ბარათს პლუს იმდენ ბარათს რამდენი ესეთი ნიშანიც არის გახსნილი და მერე ჩამოვდივარ 5-ზე, ანუ იმიტომ რომ 5 არის ჩემი ხელის მოცულობა სულ. რა ხდება იმ შემთხვევაში, თუ ვერ შევასრულე რომელიმე მოქმედება? ეს ვერ შესრულება შეიძლება იყოს ნებისმიერ ამეთ გამოწვეული, შეიძლება უბრალოდ ჯარისკაცები აღარ დამჩეს მარაგში და ვერ გავაკეთო რეკრუტირება, ან ვერ გადავადგილდე, ან ვერ ვიბრძოლე, იმიტომ რომ საბრძოლე აღარ დამჩეს არავინ, ან ყველაზე მარტივია ვერ ავაშენო, იმიტომ რომ უკვე აშენებული მაქვს ყველგან, ან აღარ დარჩა რეალურად ასაშენებელი. არა აქ მნიშვნელობა რა მიზეზითაც არ უნდა იყოს, თუ რომელიმე მათგანს მაინც ვერ ვასრულებ, ოღონდ მაშინ როდესაც მომიწევს იმის შესრულება, ანუ შეიძლება დავარეკრუტო, გადავადგილდე, ვიბზოლო და მერე ვერ ავაშენო, როგორც კი რაღაცას ვერ ვაკეთებ, ხდება არეულობა ჩემს დინასტიაში და ხდება შემდეგი რაღაცეები. პირველი რაც ხდება, მე როგორც ლიდერს მაკრიტიკებენ, ანუ ჩვენი ბუ გაკრიტიკდება და დავკარგავთ ერთ გამარჯვების ქულას თითოეული ჩიტის მასის ბრათისთვის ჩვენს განრიგში. ანუ ამ შემთხვევაში სამს დავკარგავდით, მაგრამ ყოველ შემთხვევაში დავკარგავთ ორს, იმიტომ რომ ეს მინისტრები ყოველთვის ჩებიან ჩვენს განრიგში და ორივე არის ჩიტის ბარათი. ანუ ამ შემთხვევაში დავკარგავთ სამ ქულას. შემდეგ ხდება განდევნა, ასე ვთქვათ, ანუ ჩვენი განრიგიდან აგდებენ ყველა ბარათს გარდა იმ ორი მინისტრის ბარათისა. შემდეგ ხდება ჩვენი ლიდერის ჩამოგდება, ანუ ასე ვთქვათ, დინასტია იცვლება და სხვა ლიდერი უნდა შემოვიყვანოთ, ეს გავარდება და ახალი შემოვა, აი ეს. და როგორც ხედავთ, ამას უკვე სხვა ძალა აქვს და სხვაგან ათავსებს თავის მინისტრებს. რეკრუტირებაზე და გადაადგილებაზე განათავსებს უკვე თავის ფთოსან მინისტრებს. და ბოლო რაც ხდება, ნუ გადიხართ შესვენებაზე, ასე ვთქვათ, და ეს ნიშნავს, რომ თქვენი დღის ფაზა დასრულდა და გადადიხართ პედაბი საღამოს ფაზაზე. ანუ გამარჯვების ქულებს მაინც იღებთ, მაგრამ კარგავთ კიდევაც. ესე იგი, ამ თავის სტრატეგია ამ ფთოსანთა დინასტიის თამაშისას არის ის, რომ მაქსიმალურად ეფექტურად გამოიყენოთ აი ეს თქვენი განრიგი და ნუ რაღაც მომენტში ყველა ვარიანტი მოგიწევთ ქულების დაკარგვა და ეცადეთ, რომ ნაკლები ჩიტის ბარათები ქონდეთ. ჩიტის ბარათები კარგია, გაძლევთ მოქმედების საშუალებას, მაგრამ სამაგიეროდ თითო ჩიტის ბარათზე კარგავთ თითო ქულას არეულობის შემთხვევაში. ეს არის სულ ფთოსანთა დინასტია და ახლა გადავიდეთ ტყის კავშირზე. ტყის კავშირი, ესა ტყის მაცხოვრებლების
გაერთიანება, ასე ვთქვათ, მელაკვდების ბაჭეებისა და თაგუნიების, რომელსაც ნუ ამოვიდათ ხელში ამდენი არისტოკრატებისა და მარკისას ბრძოლა და მოკლედ გადაწყვეტეს, რომ თვითონ ჩაიდონ ხელში სათავეები. მათ რამდენიმე ძალა აქვთ, ეს არის არეულობა და ეს არის პარტიზანული ომი. პარტიზანული ომი მარტივი ასახსნელია, მარტიზანული ნიშნავს, რომ ნებისმიერ დროს, თუმცაც ისინი დაცვაშიც კი არიან ბრძოლისას, ისინი იღებენ გაგურებულ კამათლის მაღალ შედეგს და შემტევი იღებს დაბალ შედეგს. ანუ ყოველთვის დაცვაში იქნებიან თუ დაბლაში, ისინი იღებენ კამათლის მაღალ შედეგს, რაც ძალიან მაგარი ძალა, რა თქმა უნდა. Ну, ისინი ქულებს იღებენ აი ამ მოკავშირეთა ტოკენებისგან და რაც უფრო მეტი აქვს ჩადებული ბორდზე, მით უფრო მეტ ქულას იღებენ. ანუ ჩადებისას იღებენ ეგრევე ქულას. მიეთ მათი მოწყობა ისე და ისე ამოვატრიალოთ პლანშეტი, ნახულობთ რა 10 მეომარი ყავთ, აქვთ 3 შენობის ტოკენი და აქვთ 10 მოკავშირეთა ტოკენი. დამატებითი კომპონენტები არაფერი არ აქვთ. აქ ისე სტრატეგია, აქ რამდენი რთულია ამ ფრაქციის თამაში და ყველაზე მარტივი მოწყობის წესი, უბრალოდ პირდაპირ ამოვატრიალეთ პლანშეტიო, აიღეთ 3 დამატებითი ბარათი ისევ 10-დან გარდა იმ 3-ის, რომელიც თავიდან ავიღეთ და გამათავსეთ აი აქ ჩვენს მომხრეთა დასტაში. ანუ 3 ბარათი გვაქვს თავიდან ხელში და 3 ბარათს ვიღებთ მოწყობისას და ვათავსებთ ჩვენს დამხმარეთა დასტაში. ამასთან ერთად აქვე ვათავსებთ შესაბამისი ბაზის ტოკენებს და აქ ვათავსებთ აი მომხრეთა ტოკენებს. საბოლოოდ ბორდი ასე გამოიყურება, მოკავშირეთა ტოკენები ჩალაგებულია, ბაზები განლაგებულია, ჩვენი მომხრეების დასტა მზად არის და ვიწყებთ თამაშს. დილას რაც შეგვიძლია გავაკეთოთ, ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანია ამ ფრაქციისთვის. ყოველ დილას შეგვიძლია ჯერ მოვაწყოთ აჯანყება და შემდეგ გავავრცელოთ ჩვენი მოკავშირეობის ტოკენები. ანუ იმისთვის, რომ გავახორციელოთ აჯანყება, ამის უჭირდება მოკავშირეების ტოკენები შესაბამის ლოკაციებზე. ამიტომ ჯერ გადავიდეთ მოკავშირეების ტოკენების განთავსებაზე და თავიდან პირველ რაუნდში ამას მაინც ვერ გავაკეთებთ. თავიდან ახლა ბორდზე არა ვარ საერთოდ წარმოდგენილი, ვიღებთ პირველივე მოკავშირეობის ტოკენს და ვდებთ სადაც გვინდათ იმ ლოკაციაზე, არა აქვს მნიშვნელობა, არანდა შეზღუდვა არ აქვს. დაუშვათ, გადავწყვეტთ და ჩავდებით აქ. იმისთვის, რომ ჩავდოთ მოკავშირის ტოკენი, გვჭირდება გადავიხადოთ აი ამ ჩვენი მომხრეების ბარათებიდან ერთი ბარათი უნდა გადავაგდოთ შესაბამის მასას. ანუ ეხლა რომ ჩვენ მელაკუდას სოფელში ჩავდეთ, ჩვენი მოკავშირეობის ტოკენი უნდა გადავაგდოთ შესაბამისი მელაკუდას მომხრე ბარათი აი ამ მომხრეების ბარათი დასტიდან და არა ჩვენი ხელი დასტიდან. ეს ბარათი წავიდა და ჩვენ ჩავდებით იქ შესაბამისად ჩვენი მოკავშირეობის ტოკენი. ჩვენ შეგვიძლია იმდენი მოკავშირეობის ტოკენი ჩავდოთ, რამდენიც გვინდა, თუ ამას რა თქმა უნდა ამის საშუალებას გვაძლევს აი ეს მომხრეების ბარათები. ანუ ჩვენ გვაქვს კიდე მელაკუდას და ბაჭიას ბარათები და რახან პირველად ჩადებულია უკვე შეზღუდვა, შემდეგი გვაქვს ის, რომ არ შეგვიძლია იქ ჩავდოთ მოკავშირის ტოკენი, სადაც უკვე არსებობს მოკავშირის ტოკენი და შემდეგი მოკავშირის ტოკენი უნდა ჩავდოთ იმ სოფელში, რომელიც არის უკვე ჩვენი ლოიალური სოფელის მეზობელი სოფლები. ანუ ამ შემთხვევაში ჩვენ შეგვიძლია ბაჭიას სოფელში ძალიან მარტივად გადავხვდეთ და ჩავდოთ აი ამ ბაჭიას გარაც გადავდებით, შეგვიძლია ეს ავიღოთ და ჩავდოთ აი აქ. ამ შემთხვევაში ჩვენ უკვე დავიწერთ ერთ ქულას. პირველზე ვერ ვიწერთ ფერაფერს, მეორეზე უკვე ერთი ქულა დავიწერთ. ამას ვეღარაფერში ვეღარ ვიღენებთ და ჩემი დილის ფაზა ამით დასრულდა. თავიდან სანამ ბაზა არ აქვს აშენებული, ჩვენი მომხრეების დასტა შეიძლება იყოს სულ 5 ბარათი. ბაზა როგორც გვექნება ერთი მაინც, შეგვიძლია რამდენიც გვინდა იმდენი ბარათი გქონდეს აი ამ ჩვენ მომხრეების დასტაში. როგორც ხედავს, აი აქ მოკავშირეების ტოკენების ამ ტრეკერზე დაყოფილია ტრეკერი 3 ნაწილად. პირველი 3 მოკავშირის ტოკენი ჩადადება, ჩვენ ჭირდება ერთი შესაბამისი მასტის მქონე ბარათი გადადება, შემდეგი 3-ისთვის უკვე 2 შესაბამისი მასტის გადადება და ბოლო 4-ისთვის ჭირდება 3 შესაბამისი მასტის ბარათის გადადება. პლუს გვაქვს ესეთი შეზღუდვა, საომარი მდგომარეობა ქვია აი ამ შეზღუდვას და ეს ნიშნავს, რომ კიდე დამატებითი ერთი მასტის ბარათი უნდა გადავაგდოთ იმ შემთხვევაში, თუ ჩვენ გვინდა ისეთ სოფელში ჩავდოთ ჩვენი მოკავშირის ტოკენი, სადაც სხვა რომელიმე მოთამაშის 3 ან მეტი მეომარი არის.
აქ რამდენიმე ნიუანსი არის, კონკრეტულად ის, რომ ამ კონკრეტულად წერია, რომ სამი მეომარი უნდა იყოს ერთი სხვა მოთამაშის. არ წერია, რომ რამდენიმე მოთამაშის სამი მეომარი არის შესაძლებელი, ანუ ორი ფრაქციის მეომრები საერთოდ ერთმანეთს თუ შეადგენ სამს, ეგ არ იგულისხმება. ერთი რომელიმე მოთამაშის ფრაქციის სამი მეომარი თუ არის რომელიმე სოფელი, სადაც ჩვენ უნდა ჩავდოთ მოკავშირის ტოკენი, ჩვენ უნდა დავამატოთ ერთი დამატებითი მასის ბარათი იქ მოკავშირეთა ტოკენების აუცილებელ ბარათების რაოდენობას. ეხლა განვიხილოთ ზუსტად აი ეს ჩვენი არეულობის ძალა, რომელიც ჩვენ ვახსენებთ ტყის კავშირის ფრაქციის გავლის დაწყებაში. ეს ნიშნავს იმას, რომ ნებისმიერ დროს, როდესაც მოწინააღმდეგე ფრაქციის მეომარი შემოდის იმ სოფელში, სადაც ჩვენი მოკავშირის ტოკენი დევს, ანუ ლოიალურია, მათ უნდა მოგცენ ერთი ბარათი, რომელიც შესაბამება შესაბამის სოფლის მასტს. თუ მას არ აქვს ესეთი ბარათი, მან უნდა გვანახოს თავის ხელი და მერე ჩვენ ვიღებთ ზედა ბარათს ასარიგებელი დასტიდან და ვათავსებთ ოღონდ ჩვენს მომხრეების დასტაში და არა ხელში. ეს გაითვალისწინეთ. მომხრეების დასტა არ იქნება ლიმიტში, მაგრამ ამ ბარათის თამაში შეგვიძლია მხოლოდ კონკრეტულ შემთხვევებში, ამ ბარათს ვეთამაშებთ როგორც კრაფტის თემას ან როგორც უოცარ თავდასხმის ბარათს, ისინი შეგვიძლია ვეთამაშოთ როგორც მხოლოდ მასტის ბარათები და მხოლოდ კონკრეტულ შემთხვევებში. არეულობას კიდე ერთი დამატებითი ძალა აქვს, გარდა იმისა, რომ გადაადგილებისას უნდა მოგცეთ თქვენ შესაბამის მასის ბარათი, მათ შორის რა თქმა უნდა ჩიტების ბარათებიც გადის, რა თქმა უნდა მას აქვს, იმიტომ ჩიტები ჯოკერი არის. როდესაც თქვენს მოკავშირის ტოკენს გადააგდებენ, ანუ ბრძოლისას ვაცილებენ ტერიტორიას, ასევე იგივე ტერიტორიის მასტის იდენტური ბარათი უნდა მოგცეს შესაბამისთან მოთამაშემ თქვენ და თუ არა აქვთ, უნდა განახოთ ხელი და მერე თქვენ უნდა აიღოთ დასტიდან დაიდოთ აი ამ მომხრეების დასტაში. ეს არის მოკლედ არეულობა. არეულობა და პარტიზანული ომი, აი ეს ორი ძალა აქვს ამ ჩვენს ტყის კავშირს. ეხლა დავუბრუნდეთ დილის პირველ ვარიანტს, სადაც საუბარი იყო აჯანყებაზე. აჯანყების დროს თქვენ შეგიძლიათ იმ სოფელში, ანუ იმ ლოიალურ სოფელში, სადაც უკვე ჩადებული გაქვთ მოკავშირის ტოკენი, ლოიალურია ყველა სოფელი, სადაც მოკავშირის ტოკენი დევს, თქვენ შეგიძლიათ გადააგდოთ იმ სოფლის მასტის იდენტური ორი ბარათი, ამ შემთხვევაში ორი მელია, ახარ გვაქვს ესეთი ტოკენი, და იმ სოფელში არსებულ ყველა მოწინააღმდეგის კომპონენტი უნდა გადააგდოთ ბორიდან. ანუ ყველაფერი, ჯარისკაციან, ჟეტონიან, ყველაფერი მიდის, ანუ ფეთქდება ყველაფერი, ჯანჯანყება იფეთქებს და ყველაფერი მიდის ბორდიდან. მათ შორის თუ თქვენ მოწინააღმდეგეების შენობები და სხვა ჟეტონები გადააგდეთ, შესაბამისად მიიღებთ რა თქმა უნდა ქულებს. ამის შემდეგ იქ უნდა განათავსოთ შესაბამისი ბაზა, ანუ თუ მელის ტერიტორიაზე მელის ბაზა, თუ ყურძლის ყურძლის და თუ თაგუნიას თაგუნასი და შემდეგ იმ ტერიტორიაზე განათავსებთ თითოეულ ჯარისკაცს, თითოეული ამ მასტის ლოიალური სოფლისთვის, რომელიც არის ბორდზე. ანუ ამ შემთხვევაში სამი ლოიალური მელის სოფელია, მოხდა აჯანყება აქ, იმიტომ რომ გადავაგდეთ აი ეს ორი მელის ბარათი, ვუფ, აფეთქდა ეს, წავიდეს უყველა, ეს რჩება და ვათავსებთ აი ამ ბაზას, მელის ბაზას აქ და სამ ჯარისკაცს, იმიტომ რომ სამი მელის ლოიალური სოფელია ბორდზე. ამის შემდეგ ვათავსებთ ერთ ჯარისკაცს ოფიცრების ლოკაციაზე ჩვენს პლანშეტზე და ეს არის მოკლედ აჯანყება. თუ მელის ბაზა უკვე ჩადგმულია, მელის ლოკაციებზე ვეღარ მოახერხებთ აჯანყებას, მაგრამ სხვა ბაზების ჩადგმა შეგვიძლია ჩვეულებრივ. ბაზებს, რა თქმა უნდა, ძალიან კარგი ბონუსები აქვს, მაგრამ ცუდი ის არა, თუ ჩვენი ბაზა განადგურდა, ჩვენ უნდა გადავაგდოთ ჩვენი მომხრეების ბარათების დასტიდან ყველა ის ბარათი, რომელიც შესაბამება შესაბამის მასს პლუს ჩიტების ბარათებით და უნდა გავანახებროთ ჩვენი ოფიცრების მარაგი აქედან დამგვალებული ზევით. ანუ ნახევარი უნდა გადავაგდოთ. ესე იგი, თუ ჩვენ გვაქვს აქ ოფიცრებში დაუშვათ 3 ოფიცერი, ჩვენ ვაგდებთ 2 ოფიცერს, იმიტომ რომ გვალდება ზევით. ამის შემდეგ გადავდივართ დღის ფაზაზე, ანუ აჯანყებაც და მოკავშირეების ძებნაც. რამდენი გვინდა, იმდენი შეგვიძლია გავაკეთოთ, თავარი აქ მოკეთების ბარათები გქონდეს. შემდეგ გადავდივართ დღის ფაზაზე. დღის ფაზაზე შეგვიძლია დავკრავტოთ შესაბამისი ჩვენი მოკავშირეობის ტოკენების გამოყენებით და არა ბაზის მოკავშირეების ტოკენების გამოყენებით. შემდეგ შეგვიძლია მობილიზაცია გავაკეთოთ. მობილიზაცია ნიშნავს, რომ ხელიდან ავიღეთ ბარათს და ჩავდეთ ჩვენს მომხრეების დასტაში. შეგვიძლია გავაკეთოთ დატრენინგება, რაც იმას ნიშნავს, რომ ხელიდან ვაგდებთ შესაბამისი მასტის ბარათს, რომელიც შესაბამება ბაზას, ბაზის მასტს და შემდეგ ვიღებთ საერთო მარაგიდან
ჩვენს ჯარისკაცებს და ვათავსებთ ოფიცერში. ანუ ოფიცერს ვატრენინგებთ და ამისთვის აუცილებელია ხელიდან გადავაგდოთ ჩვენი ბაზის შესაბამისი მასის ბარათი. ანუ ამ შემთხვევაში ჩვენ რა მარტო მელის ბაზა გვაქვს და მელის ბარათი უნდა გადავაგდოთ ხელიდან და შეგვიძლია ოფიცერი დავატრენინგოთ და ჩავსვათ აქ. ეს სამი ექსჩენჯი შეგვიძლია გავაკეთოთ რამდენი ზღვინა იმდენი, რამდენი შესაძლებლობა გვაქვს მოკლეს. ანუ ამაში შეზღუდულები არა ვართ. და მოვდივართ საღამოს ფაზაზე. საღამოს ფაზაზე პირველი ნაწილი, რომელიც დახუნძულია მოქმედებებით, შეგვიძლია გავაკეთოთ ყოველ შემთხვევაში თუ ჩვენ გვყავს ოფიცრები აი ამ მარაგში. რამდენი ოფიცერი გვყავს, იმდენი ექსჩენჯი შეგვიძლია გავაკეთოთ. ეს ექსჩენებია გადაადგილება, ანუ ერთი გადაადგილება, დარეკრუტება, დარეკრუტება ნიშნავს, რომ შესაბამისად ვიღებთ ჯარისკაცებს სვამთ, რომელ ბაზაში გვინდა იმაში, ბრძოლა, პარტივია და თავგანწირვა დავარქვათ ამ მოქმედებას. ეს ნიშნავს იმას, რომ ჩვენ შეგვილია, თუ ჩვენი ჯარისკაცი ყავს არა ლოიალურ სოფელში, ეს ჯარისკაცი გადავაგდოთ და ჯარისკაცის მაგივრად ჩავსვათ ჩვენი მოკავშირის ტოკენი. ისე რომ ბარათების გადაყარ მოგვიდებს ხელიდან. ანუ მას შემდეგ რაც უფრო გაძვირდება, ასე ვთქვათ, ბარათების გადაყრის კუთხით ჩვენი მოკავშირის ტოკენების ჩასმა, ჩვენ შეგვილია აი ამ ჯარისკაცების თავგანწირვით იმ ტერიტორიებს, რომლებიც ჩვენთვის ლოიალურად არის, ეს ჯარისკაცი გადავიყვანოთ, მე თავი გავაწერიოთ და ჩავსვათ შესაბამისი ჩვენი მოკავშირის ტოკენი და მივიღოთ შესაბამის ქულა. და ნუ ბოლოს რა ხდება, რა თქმა უნდა, არის ვიღებთ ბარათს ერთ ყველა ვარიანტში პლუს ერთ ყოველი ასეთი ნიშნულისთვის და მე ჩამოვდივართ ხუთზე. მაგალითად რომ გამიხილოთ, დავუშვათ ახლა ამ წუთში ჩვენ გვყავს ორი ოფიცერი და შესაბამისად ორი ექსჩენჯი შეგვიძლია განახორციელოთ. ახლა ჩვენ უკვე გვყავს აი ამ ბაზაში სამი ჯარისკაცი, ამიტომ გაწვნა არ გვჭირდება, ჩვენ შეგვიძლია გადავადგილდეთ. გადავადგილდეთ მეზობელ ტერიტორიაზე, დავუშვათ აი აქ ეს ორი ჯარისკაცი გადავადგილდი და მეორე მოქმედება რაც შეგვიძლია გავაკეთოთ, ეს არის თავგანწირვა. ავიღეთ ჯარისკაცი, დავაბრუნეთ უკან, სამაგიეროდ ავიღეთ მოკავშირის ტოკენი, ჩავსვით აქ და ამით მივიღეთ ორი ქულა. მარტივად იაფად ხარისხიან ისე კარტები არ გადავაგდეთ საერთოდ. ეხლა რამდენიმე ნიუანსი. ეს არეულობა არ ხდება იმ შემთხვევაში, თუ გადაადგილებას აკეთებს მაძანწალა, იმიტომ რომ მაძანწალა არ არის ჯარისკაცი, ის არის უბრალოდ კომპონენტი, ამიტომ მის გადაადგილებისას არეულობა არ ხდება, თუმცა თუ ის ააფეთქებს, ანუ გადააგდებს შეტოს მაშინ, რა თქმა უნდა, ხდება. და პლუს არეულობა არ ხდება მაშინ, თუ ჩადებული მაქვს მე ჩემი მოკავშირეობის ტოკენი, მაგრამ მარკისამ კი არ გადაადგილა თავისი ჯარისკაცი, ანუ უბრალოდ გაწვნა აი ამ თავისი ყაზარმის წყალობით. ეს არის სულ ტყის კავშირი და ეხლა გადავიდეთ ბოლო ფრაქციაზე საბაისო თამაშისა. ეს გახლავთ მაწანწალა. მაწანწალა გახლავთ ერთადერთი ფრაქცია თელს თამაში, რომელსაც ერთადერთი ფიგურა ყავს და ეს ფიგურა არ იქნება არც ჯარისკაცად, თუმცა მოძრაობს და გადაადგილდება და იბრძვის როგორც ჯარისკაცი და იქნება გამომდინარე, რომ ის არ იქნება არც ჯარისკაცად არც შენობად, ის ვერ ახორციელებს ვერც ტერიტორიაზე კონტროლს, მაგრამ სამაგიეროდ მას შეუძლია გაიზურწოს, გაძვრეს და ასევე მას აქვს მოხერხებულობა, რაც იმის საშუალებას აძლევს, რომ გადაადგდეს ნებისმიერ ტერიტორიაზე, მიუხედავად იმისა, აკონტროლებს თუ არა შესაბამის ტერიტორიებს. ანუ გადაადგილების შეზღუდვები მასზე არ მოქმედებს, ეს არის მისი ძალა და ნუ მისი ფიგურა თამაში არ იფრება მეომრად. ასე რომ ნუ მისი გადაგდება ბორდიდან არ ხდება. ეს არის მისი მთავარი ძალები. ანუ რას აკეთებს საერთოდ მაწანწალა თამაში? ის მოძრაობს მთელი ტყის მასშტაბით, ეხმარება ხანერ ფრაქციას, ხან მეორეს, ამ დახმარებით იღებს ქულებს, ზოგიერთ სტრატ გაიხდის ხოლმე, როცა სტრატ გაიხდის რომელმე ფრაქციას მისი ნებისმიერი კომპონენტის გადაგდებისთვის ქულებს იღებს, დახმარების დროს დაკრაფტულ ნივთებს ართმევს სხვა ფრაქციებს, ამითაც ქულებს იღებს, თუ დაიმეგობრებს ამითაც ქულებს იღებს, ასევე ასრულებს სხვადასხვა თავგადასავლებს და შესაბამისად იქნებან იღებს ქულებს. მოკლედ თუ რამე შეუულია, ყველაფრიდან ძერწავს ქულებს ჩვენი პატივცემული მაწანწალა. იმისთვის რომ მოვაწყოთ, ნახულობს პლანშეტს, არ აღავს არც მეორები, არც შენობები, არც დამატებითი რამე ჟეტონები. მას ყავს ერთი ფიშკა, ასე ვთქვათ, მაწანწალას ფიშკა თვითონ, და აქვს რაღაც საწყისი იარაღები, იმის მიხედვით, რომელ მაწანწალას ვირჩევთ, რომელ პერსონაჟს, და ასევე აი ნანგრევების რუინების ქვეშ დებს 4 ნივთს, რომელიც უნდა გამოიკვლიოს და როცა გამოიკვლიოს რუინებს, რუინის ტოკენს გადააგდებს და აიღებს შესაბამის აი ამ ნივთებს. ასევე აქვს აი ეს სხვადასხვა ფრაქციის, სამივე ფრაქციის ნიშანი, რაც გამოიყენება
აი აქ ჩასალაგებდათ, რომ იმის ინდიკატორად ნახოთ სად არის ან მათი ურთიერთობა რა დონეზეა, რად არის, მეუბარია ალიანსია თუ ასე შემდეგ. ასევე მას აქვს 15 დავალებების ან ქვესტების ბარათები და 3 სხვადასხვა პერსონაჟის ბარათი, რომელიც მოყვება საბაეთო თამაშს, თორე მერე დამატებებში კიდე მოყვება სხვადასხვა პერსონაჟები. მოკლედ თამაშს როცა ვიწყებთ, ვიჭერთ პერსონაჟს. საბაეთო თამაში გვაქვს 3 პერსონაჟი, ეს არის გზამკვლევი, ოსტატი ასე თქვაც, ხელოსანი და ქურდი. ყველას აქვს თავისი ძალა და ყველას აქვს თავისი საწესი ნივთები. იმის მიხედვით, რომ პერსონაჟს ვირჩევთ, დავუშვათ ახლა ვირჩევთ გზამკვლევი. მაგის მიხედვით, შემდეგ გვაქვს შესაბამისი საწესი ნივთები, მაგრამ ჯერ უნდა გამათავსოთ ჩვენი აზანზალა ნებისმიერ ტყეში, სადაც გვინდა ბორძე. მიაქცეთ ყურადღება, თამაში ვიწყებთ ტყიდან და დავუშვათ ჩასვით აქ. ამის შემდეგ ვიღებთ ბარათების დასტიდან 3 ბარათს და ვილაგებთ ჩვენ წინ. როგორც ხედავთ, ბარათების დავალებების დასტა განსხვავდება ისევ და ისევ მასტიც. ამის შემდეგ უკვე ვატრიალებთ აი ამ პაც უკან მხარეს და ვათავსებთ აი ამ ჩვენს ზურჩანთაში შესაბამის ნივთებს, რომელსაც ჩვენ ვიყენებთ თავისი მოქმედების გამოსაყენებლად. მაგალითად, გზირკვლევის შემთხვევაში ჩვენ გვაქვს ერთი ფეხსაცმელი, ერთი ჩირაღდანი, ერთი არბალეტი და ერთი ხმალი. ეს ყველაფერი ესე ვილაგებთ. ფეხსაცმელი, ჩირაღდანი და ერთი ხმალი. ამას ვდებთ აქ და ამის შემდეგ აი ამ რუინების ქვეშ რენდომულად, ისე რომ არ ვიცით რომელიც უნდა განთავსდეს, ვალაგებთ რუინების ქვეშ ჩასალაგებელ ნივთებს. ყოველთვის ეს ნივთები ჩასალაგებელ რუინების ქვეშ და შემთხვევით თავის მიხედვით ვალაგებთ მერე უკვე აი ამ რუინების ქვეშ შესაბამის ნივთებს. მაწანწალა თავის მოქმედებებს ახორციელებს, როგორც ვთქვით, შესაბამისი ნივთების გამოყენებით. დილას ის აკეთებს შემდეგ რამეს: ახლებს 3 თავის ნივთს პლუს 2 ნივთს ყოველი ჩაიდნისთვის, რომელიც მას აქვს აი ამ ნაწილზე პლანშეტისა. ანუ პლანშეტი იყოფა მისი ორ ნაწილად, ეს ნაწილი გამოიყენება მისთვის სანავიგაციოდ და აქ დალაგებული ნივთები ჩვენ არ გვექნება მარაგის ოდენობაში, მაგრამ აი აქ ჩალაგებული ნივთები, აი ამ ზურჩანთან ჩალაგებული ნივთები იქნება მარაგის ლიმიტში და ამას გავივლით კიდე თქვა უნდა მომავალში. მოკლედ, პირველად ხდება დილას, ვატრიალებთ გამოყენებულ ნივთებს, სამამდე ნივთ ვატრიალებთ და პლუს კიდე 2 თითოეული ჩაიდნისთვის. ნივთი მაგალითად შეიძლება კონდეს თელი და გაფუჭებული. გაფუჭებული ნივთები იდება აი ამ ნაწილში ზურჩანთისა და ის ზურჩანთის ლიმიტში შედის. გაფუჭებული ნივთი ყოველთვის იდება განმატრიალებული სახით უკან და აი ამ ნაწილში. თელი და გაფუჭებული ნივთის გარდა ნივთი შეიძლება იყოს სახით ზევით, ანუ მზამდგომარეობაში და სახით ქვევით, ანუ გამოყენებულ მდგომარეობაში. როდესაც ნივთს იყენებ რაღაც მოქმედების გამოსაყენებლად, მას უბრალოდ ატრიალებ და დებ აქ. როდესაც ნივთს გიფუჭებენ, გიტეხავენ, ატრიალებ და დებ ქვევით გატეხილი ნივთების მარაგში. ანუ წინასვლაზე თუ ჩვენ გამოვიყენეთ 3 ნივთი დავუშვათ, ჩვენ შეგვიძლია 3 ნივთი დილას გადავატრიალოთ. ამის შემდეგ ვაკეთებთ შემდეგ რამეს: ამ მოქმედებას ქვია გაპარვა, გაძურწვა და გაპარვა, ან გაძურწვა თქვენ შეგიძლიათ განახორციელოთ ნებისმიერ მეზობელ სოფელში ან ტყეში. ეს არის ერთადერთი შესაძლებლობა, როცა თქვენ შეგიძლიათ ტყეში გაიძურწოთ, ანუ როდესაც თამაშს ვიწყებთ, ახან ტყეში ვარ, ჩვენ შეგვიძლია ტყიდან გადავიდეთ სოფელში, ტყიდან გადავიდეთ ტყეში და ასე შემდეგ. ანუ მეზობელ ტერიტორიაზე, მეზობელ ტყეში ან მეზობელ სოფელში შეგვიძლია გავიძურწოთ. სხვა დროს, როდესაც ჩვეულებრივი მოძრაობა ვიყენებთ, ჩვენ ტყეში ვერ გადამოძრავდებით, მაგრამ თუმცა თუ ტყეში ვართ, შეგვიძლია ტყიდან გადავიდეთ სოფელში. ეს რაც ახერხებოდა დილას. დღეს ჩვენ ვიყენებთ შესაბამის ჩვენს ნივთებს, რომ გავაკეთოთ მოქმედებები. პირველი არის მოძრაობა, გადავატრიალეთ ერთი ფეხი, გამოვიყენეთ ჩვეულებრივი მოძრაობის წესები, გარდა იმისა, რომ შეზღუდულები არა ვართ, რომ სოფელში მოძრავებთ და გადავმოძრავთ. მეორე არის ბზოლა. თქვენ შეგიძლიათ გამოიყენოთ ხმალი, გადმოატრიალოთ ხმალი და იბზოლოთ. აგორებთ კამათელს ჩვეულებრივ, მაგრამ ზიანს აყენებთ იმის მიხედვით, რამდენი ხმალი გაქვთ თელი. არა აქ მნიშვნელობა გადმოტრიალებულია თუ გადმოუტრიალებელი. თქვენი გატეხილი ხმლები არ ითვლება დარტყმებში. მაგრამ თუ თქვენ გავდავშოთ 2 ხმალი, ერთი გადატრიალებული და ერთი გადმოუტრიალებელი და 2 გააგორეთ კამათელზე, ორივე დარტყმას მიაყენებთ თქვენს მოწინააღმდეგეს. ეს არის ბზოლა. ამის შემდეგ გვაქვს გამოკვლევა რუინების, ანუ ნანგრევების, ნანგრევების გამოკვლევა კვლევა ჭირავს გამოტრიალებით. თუ ჩვენ ვართ ნანგრევების ტერიტორიაზე, ჩვენ მოვაცილებთ ნანგრევის ტოკენს ლოკაციას და მის ქვეშ არსებულ ნივთს ავიღებთ და ჩავიგებთ ჩვენს მარაგში. აი ეს, სახით ზევით.
იმის გამოყენება ეგრევე შეგვიდეა თქო. შემდეგ გადავიდეთ აი ამ კომენდაბალეს არის გასროლა, თუ თქვენ გაქვთ არბალეთი, თქვენ შეგიძლიათ გაისროლოთ და ერთი ნებისმიერი კომპონენტი მოაცილოთ ბორდიდან. აუცილებლად უნდა მოაცილოთ ჯარისკაცი, თუ ჯარისკაცი დგას ინფრაქციის, იქ თუ არა და მაშინ უბრალოდ ნებისმიერი კომპონენტი შეგიძლიათ მოაცილოთ, თუ ჯარისკაცი არ დგას, რა თქმა უნდა. ეს არის გასროლა, რომელიც არ იწვევს ბრძოლას, ანუ გაგორებას გამართლისას, უბრალოდ პირდაპირ ერთს ეცვრით და დამთავრდება ამით. ამ ჩაკუ ჩვენ ვიყენებთ ორი მოქმედებისთვის, ერთი არის კრაფტი და შეგიძლია თუ ხართ რომელიმე კონკრეტულ სოფელში, მაგალითად ახლა მელია სოფელში ვართ და ჩვენ თუ გვაქვს ორი ჩაკუჩი, ახან მელის ნიშანი აქვს აქ ამბარას აგრაფისთვის, ჩვენ შეგვიძლია ორი ჩაკუჩი გადმოვატრიალოთ, მივიღოთ ხმალი და მივიღოთ ორი ქულა. ხმალს ვიღებთ უკვე აი იქიდან, თუ რა თქმა უნდა არის იქ ხმალი. და მეორე გამოყენება ჩაკუჩს აქვს გაფუჭებული ნივთების და გარემონტება. ანუ თუ ჩვენ გვაქვს გაფუჭებული ნივთი, გადმოვატრიალებთ ერთ ჩაკუჩს და გადავაკეთებთ გაფუჭებული ნივთი, ხო? გაფუჭებული ნივთი ზევით ადის ისევ გადმოტრიალებული სახით ქვევით. ანუ ეგრევე გამოსაყენებლად არ არის. ეს რაც ეხება გაფუჭებული ნივთს. ეს არის დღის მოქმედებები. საღამოს მოქმედებაზე ვაკეთებთ საღამოს დასვენებას, ასე ვთქვათ. თუ თქვენ ამ ფაზაზე ხართ ყეში, მაშინ ყველა თქვენი გაფუჭებული ნივთი კეთდება და ადის ზევით. ოღონდ ისევ და ისევ გადმოტრიალებული სახით ზევით. ანუ ამ შემთხვევაში შეიძლება აღმოჩნდეთ ტყეში საღამოს, ერთადერთ შემთხვევაში თუ არც დარგი მოძრავია და ტყეში დარჩით. ყო ვარიანტი არ არის. ანუ თქვენ შეგიძლია გაფუჭებული ყველა ნივთი საღამოს თუ არ გადახვიდეთ არც დარგი მოძრავით, ეგრევე ოპ, აწიოთ ზევით და თავის გაკეთება აბსოლუტურად არანაირ დახარჯვა არ ჭირდება ჩახუჭების. შემდეგი ქმედება არის აიღოთ ერთი ბარათი ჩაულებრივ და პლუს ერთი ბარათი თითოეული აი ამ მონეტების გროვისთვის. თუ თქვენ რა თქმა უნდა გაქვთ ესეთ მონეტები. შემდეგ ხუთ კარტამდე დისკარდებით და შემდეგ თქვენ აგდებთ ზედმეტ ნივთებს, რომელიც თქვენ არ გეტევათ თქვენ ზურჩათაში. თქვენი სტანდარტული ლიმიტია 6 ნივთი და პლუს 2 ყოველი ესეთი ხურჯინისთვის, რომელიც თქვენ გაქვთ ჩადებული, რა თქმა უნდა. ანუ კიდევ ერთხელ ვამბობ, აქ ჩალაგებული ნივთები არ გეთვლებათ ლიმიტში, აქ ჩალაგებული ნივთები, მათ შორის გაფუჭებული და გაფუჭებული, გეთვლებათ ლიმიტში. თუ აქედან გაფუჭდა რომელიმე ნივთი, ის გადმოდის, რა თქმა უნდა, ზურჩანთაში და მე უკვე გეთვლებათ ლიმიტშიც. დღის განმავლობაში დაგვრჩა კიდე ორი მოქმედება, ეს არის დახმარება და ეს არის მისიის შესრულება. მისიის შესრულებისას თქვენ უნდა იყოთ შესაბამისი მასტის სოფელში და უნდა გადაატრიალოთ შესაბამისი ნივთები, რომ თქვენ შეასრულოთ ეს მისია. ანუ ამისთვის მე უნდა ვიყო მელიების სოფელში, სადაც ახლა ვარ, უნდა გადავატრიალო ერთი ჩაიდნის ტოკენი და ერთი მონეტების ტოკენი და მე შევასრულებ ამ მისიას და როგორც ჯილდო მე შემიძლია ან ავიღო ორი ბარათი, ან მივიღო ერთი ქულა ყოველი ასეთი მისიისთვის, ანუ ამ ფერის მისიისთვის, მათ შორის ამისთვისაც. მე თუ მაქვს რამდენიმე ესეთი ფერის, მივიღებ იმდენ ქულას, რამდენი ესეთი ფერის მისიაც აქვს შესრულებული. ანუ ამ ორიდან ერთ-ერთს ვირჩევ, დავდებ ჩემი შესრულებულ მისიებში, ავიღებ ახალ მისიას და მოკლედ ესე მიმდინარეობს თამაში. ანუ ეს მისიები ყოველთვის ხილულია, ყველა ხედავს ამას და თქვენ შესრულებულ მისიებსაც, რა თქმა უნდა, ყველა ხედავს. მეორე ექშენი, რომელიც ჩვენ დაგვრჩა და ბოლო ექშენი, ეს არის დახმარება თქვენი მეგობარი ფრაქციების. აქ არის განთავსებული სამივე ფრაქციის ტოკენი თავიდან, ინდიპენდენტურად არიან სულ თქვენდამი განწყობილები და იმისთვის რომ ვიღაცას დაეხმაროთ, თქვენ უნდა იყოთ იმ ფრაქციასთან ერთად ლოკაციაზე და დახმარებისთვის აკეთებთ შემდეგს. ერთი დახმარების ექსჩენჯისთვის უნდა გადაატრიალოთ ერთი ნებისმიერი ნივთი, არ აღნიშნულობა რა ნივთი, და იმ ფრაქციას უნდა მიცეთ შესაბამისი მასტის ბარათი იმის მიხედვით თუ რომელ სოფელში დგახართ. როდესაც ამ მოქმედებას აკეთებთ, თუ იმ ფრაქციას თავის აი ამ ნივთების ლოკაციაზე აქვს მანამდე დაკრატული რომელიმე ნივთი უკვე იქნება წამოღებული, იმ ნივთს გამოართმევ და თქვენ დაიღებთ. ასეთ შემთხვევაში თქვენ ადიხართ ზემოთ და იღებთ ერთ ქულას. იმას აძლევს ბარათს. იმისგან იღებთ ნივთს, თუ რა დაკრატული აქვს და თქვენ იღებთ ერთ ქულას. ანუ ერთი დახმარება არის ერთი ნებისმიერი ნივთის გამოტრიალება და იმ ფრაქციისთვის მიცემა ბარათისა, რომლის მასტიც ემთხვევა თქვენს ადგილსაყოფელი სოფლის მასტს. იმისთვის რომ ფრაქციას დაეხმაროთ, ის საერთოდ არ აუცილებელი რომ იმ ფრაქციას იქ ყავდეს ჯარისკაცი, უბრალოდ უნდა იყოს იმ ტერიტორიაზე წარმოდგენილი ნებისმიერი ფრაქცია. 1-იანი, 2-იანი, 3-იანი იმას ნიშნავს, რომ აქედან აი ამ მარკუთხედიდან ამ მარკუთხეში გადასასვლელად, ანუ თქვენი ურთიერთობების რეკერზე საჭირო არის ერთი დახმარების გამოყენება, მაგრამ აქედან აქ რო გამოხვიდეთ, უკვე ორი დახმარების ექსჩენჯი უნდა გააკეთოთ ერთდროულად. ანუ თქვენ ორჯერ უნდა გადაატრიალოს ნებისმიერი ნივთი და ორი შესაბამის ბარათი უნდა მიიცეთ შესაბამის ფრაქციას, რომ აქედან აქ გამოხვიდეთ და ორი ქულა აიღოთ.
იგივე ხდება აქაც, სამ ბარათი უნდა მიცეთ, შესაბამისად მასზე 3 ნივთი უნდა გადაადრიალოთ, რომ გადახვიდეთ აქ და აღმოჩნდეთ უკვე ალიანსში. როდესაც თქვენ აღმოჩნდებით ალიანსში, შეგიძლია ყოველი დახმარებისთვის ჭირდება სულ რაღაც ერთი ბარათის გადაგდება, ერთ დახმარებას აკეთებთ. მხოლოდ შემდეგი დახმარებებისთვის ერთი ბარათი და ერთი ნივთი მოტრიალება და ყოველ დახმარებაზე მიიღებთ 2 ქულას თუ თქვენ ხართ ალიანსში. პლუს თქვენ შეგიძლიათ ალიანსის მეომრები წაიყვანოთ ხოლმე, როცა თქვენ გადაადგილდებით და აბრძოლოთ თქვენთან ერთად ბრძოლაში. მაგრამ როგორც კი რომელიმე ფრაქციის მეომარს თქვენ მოკლავთ და გადააგდეთ ბორდიდან, ასე ვთქვათ, მეომარს ხოლოც გაითვალისწინეთ, ის ფრაქცია აღმოჩნდება თქვენს მტრებში და შემდეგ ხდება ორი რამ. იმისთვის რომ გადააგდეთ ისეთ სოფლებს, სადაც იმ ფრაქციის წარმომადგენელი არის, თქვენ გჭირდება დამატებითი ფეხის დახარჯვა, მაგრამ ყოველი მისი განადგურებული კომპონენტისთვის იღებთ ერთ ქულას. ანუ ძირითადად მაშინ იღებთ ერთ ქულას, როდესაც რაღაცა ტოკენს გადააგდეთ ხოლმე თქვენს მოწინააღმდეგეს. მაგრამ ამ შემთხვევაში ჯარისკაცის გადაგდებაზეც იღებთ და პლუს ჟეტონების გადაგდებაზეც იღებთ. ანუ ამ შემთხვევაში მაგალითად მე თუ ვარ აი აქ მოსული, მაწანწალა, მაქვს დაუშვათ ერთი არბალეტი, გაუქანი არბალეტი და მოკალი ერთი ტყის კავშირის ჯარისკაცი, ეგრევე ჩამოხდა ტყის კავშირი ჩემს წრეებში. ახლა ნახავა გადაადგილება აღარ მიწევს და ეხლა უკვე ხმალი სიტყვაზე დაუშვათ ქონდა ეს ხმალი, ავიღე ეს ხმალი და გუტე. გადმოვატრიალე, გავაგორე კამათელი, დაუშვათ გავაგორე 2 და 2, არა აქვს მნიშვნელობა. მე ვუტყამ 1, იმიტომ რომ ერთი ხმალი მაქვს, მაგრამ ვუტყამ 1 დამატებით, იმიტომ რომ დაუცველია. ამიტომ 2-ვე ამას გადავაგდებ. ამისთვის მე მივიღებ არა 2 ქულას, როგორც ჩაულები მივიღებ, არამედ 4 ქულას, იმიტომ რომ ჩემი მტრის 2 კომპონენტს ვაგდებ. თუ რაღაც მომენტში მე არ დამჭა თელი ხმალი, არცეთი თელი ხმალი, ანუ გამოუყენებელი კი არა, თელი არ უნდა ვარდნამ ჩარცეთი, მე ვითვლები დაუცველად და მიიღამ დამატებით 1. თუ მე არცეთი ნივთი აღარ დამჭა და ყველა გატეხილი მაქვს, მაშინ ნუ უბრალოდ მეც ვეღარ დამარტყამენ და დამთავრდება ამით. ეს არის სულ თელი მაწანწალას ფილოსოფია. მე შემილია მტერსაც დავეხმარო, თუმცა ეს აღარც აღარ წავა და ისე ჩემს რა დარჩება, თუმცა შემილია დავეხმარო და ნივთები ავიღო მისგან და ვერც ამაშვე გადავწოდა ფულებს ვერ ავიღე შესაბამისად. მაგრამ მე შემილია ასევე მტერთან ჩახვდე კოალიციაში და ამ შემთხვევაში ეს გადმოვა აქ, ანუ ასე თქვაც ინდიფერენტულობაში, მე ისედაც ფულებს აღარ ვიცა და მოკლედ დარჩება ინდიფერენტულობაში. კიდე ერთი მომენტი, თუ მე წაყვანილი მყავს ჩემი ალიანსის მეომრები ბრძოლაში და მომადგა დაუშვათ 3 დარტყმა, მე თანაბრად უნდა გადავანაწილო დარტყმები, ანუ ერთი მეომარი უნდა მოუკლა ჩემს ალიანსის წარმომადგენელს, ერთი იარაღი მე უნდა გავიფუჭო და თუ მეტობიც მოკალი ალიანსის მეომარი, მაშინ ეს უკვე გახდება ტერი. თუ მინდა რომ შევინარჩუნო ალიანსი, მაშინ ორი ჩემი ნივთი უნდა გავტეხო 3 დარტყმისას და ერთი უნდა მოუკლა შესაბამისად ჩემი ალიანსის წარმომადგენელს. ანუ ყოველთვის უნდა ვეცადო, რომ თუ ალიანსი შენარჩუნება მინდა, ჩემი ალიანსის მეომრები ძალიან არ დავაზარალო ჩემზე მეტად ყოველ შემთხვევაში. ეს არის სულ ჩვენი მაწანწალა. ეს იყო სულ რუთის ზოგადი მიმოხილვა. რუთს აქვს კიდე ცალკე დამატებითი, ასე თქვა, დეტალური წესების წიგნი, რომელსაც ჰქვია ტყის კანონები, რომელშიც ძალიან კონკრეტულად არის გავლილი ყველაფერი, ასეც მე ვისაუბრე უკვე, და პრინციპში დამატებით კიდე ის ფრაქციებიც ამ მიმოხილული, რომელიც საბაესო თამაში არ შედის. თუ თქვენ რამე კითხვა გაგიჩნდათ ამ თამაშთან დაკავშირებით, შეგიძლიათ გამოიყენოთ აი ეს რულბუქი თუ არა და მოგწეროთ ჩვენ და სიამოვნებით გიპასუხებთ. თუ თქვენ მოგეწონათ ეს ვიდეო, გთხოვთ გამოიწეროთ ჩვენი არხი და ასე დავარია ითამაშოთ მეტი ბორდ გეიმები.